Am avut zurpa stele magurile bău, eterșia teleradio compania Georgian Times, mi-am alhaz gula șuluar, serialuri politica. Țlis, ședia me bas va horțiele, tam s-a mitris gama lo bașir, omul s-me mitzeus. Eterși gnoma, e ca să knia șulis magiurat. Ta, ce ni stumrebi, drăsminda gagat snot, patoni Petre Mamradze, patoni Demur Gheorhelice, da patoni David Lordkipanice. Ce nu imi gelept, soplio politica și imi dinare globalul țulile bebze, da, imi dinare imarturile bebze. Ce nu imi gelept, imaze tu rahte badres sa cartoloși, ra politicul procese ptangua xacme, da, rahte ba sa cașulis mimart, ratom gamțau da este situația, tel soplio sa zuca doibași, rom ginda tuara sa cașulis unda e costavi suplebaze. Ratom argoeb Saakashvili mudmivat patimris im upleba movaleobebs rats mas ekutnis da tsesit unda ijdes tu ara eseti patimari romelits tavze daagris tavs momsakhure personals tsikhis tu amas tsikhet mivichnevt chven kartserši tu ar unda ijdes amaze tsvisaobrebt tsvisaobrebt imaze rom Helmoțerebi și agroves calebis, uta samozda e cu si helmoțere și grodarom, sa acașuli, unda gahanta vi suplon, vi s-au obrăpti mazero, mac peigan, ma romel trusetis, aset cu at caromat genelia, ganat schadaro, sa acașuli, unda gahanta vi suplites, rasniș n-au se zrusetma, da, iți ou cu sa acașuli, șuelis, procedura tu, rastangua xacme, ola pe ramaze vi s-au obrăpti, ratma unda vi s-au obrăpti mazes tu, Razei sau bratres, premier ministru Magari Bashulma, romel mat sa interesot, cina da debit șemovida, sohumiz da, cinualis, monak od gadak cevaze, rogor carmo udgenia, mase scola perde, ce rogor hedab tam ola pers, mi tu metes rome, zustat ertituistin ceamovidi monak odanda, unahe e krat scteva, rogor ceikna, es coehana, isituicita, amaza ola persa vi sau bret, ce naim, Surpastul meu reptan ertat, mogu să-l numesc baton nebou, cum se mai luba, mi-aș fi strom, șventa hart, rogurt, cesi, șventa vici, od baton petre, ti, baton petre. Dres premier ministru ma, gari bașulma, sa cum od sa interesul ca în schade baga, ca abhazetan mi marte bași, mal mult od abhazep, sta o sepsrom, sa cartulom zadaris, ati miliardi dolari, ta harjos, mi stuis, rom, sohumi, da, cinuali, ca da ketes, Monacot. Mengoni Chinuali, naclevat țarma mitgenia, Monacot, rogorunda, ca dacă te smana. Sohum smahla și ei, leba condes, amisi, erdugari șansi. Da, sohum gada exces Monte Carlo, da, Monacot gada exces Abhazeti. Nu am as mogu, arat ma unda ehla, zimeșe pase bebi, arat ma unda opoziție is Hridan. Vin me ugulavam, romelic adre kalak smeri, oda, ეჭვმიტანილია და დაშჯილიც იყო ქალაქის ბიუჯეტის შეჭმაში, გამოაცხადა რომ პრემიერი არის ქლიბი და არ იცის მან რომ მონაკო არის დამოუკიდებელი სახელმწიფო. Რა ხდება? Რატომ გადაწყვიტა ღარიბაშვილმა რომ მონაკოობა შესთავაზოს აფხაზეთს? Მე ფიქრობ სწორ დროს, სწორ მომენტში თქვა ეს ამბავი და ეცეთ აი უნდა შევადაროთ ხოლმე ყველაფერი. Îmi s-a strâmb gavigot rachteba. Ce în Guaxos, Saakashvili, Ganshadeba, Orieta, Sothitri, Sosdex, Mais, Abhazora, Dacila Paraka, Osora, Dacila Paraka, Dat Kwa, Rom, Sakartvelo, Gamtriandeba, Teritoriul Mkhiano Bahdgeba, Chemi, Prezidentul Bispirvili Vadaș. Te simponze Igoro, Samhadro, Ebi dadio din Rostaiul Zeda, mașini mechit hebodne ne sel ce birom. Rașia sa cum e sul gagiș dău, cu e. Rașiș ne-au să spune, am obdes nici ne-au să-i măsrăm. Ganu s-a zgrăli droid, dau cargaut. Și în sori ve zirzvel, dau zir pasas fares, misive pirveli ve vadis gamalobaș. Aia sitwebi, imitorom ai tuar gamvam și dobiana schwag zevita scava ketepta să șevdec. Urivem hares, și s-a cpuli, corgos, pirda pirimukara. Holo, ce mi prognozi? Gamart te bădă, roar gadam de ariho sa ca și fili, ori ta șfițels. Primele eu vada și mohte vada, ras mohta, ori ta sfatri sa gustoși. Ehla, esaris oretis, risi mosmena undat, didihania, imhare și contacte bi dacă arguli, aragvax. Și în zalie în cargat fițit, rogori ganț oba, dar am degerit cu a
აფხაზეთში ცნობილი ადამიანების მხრიდან, ოღონდ საჯაროდ არა რომ, აი შესთომა იყო დაშვებული, ჩვენ აღვაშთით არა იქსაც უნდა ყოფილიყავით, არამედ ძალიან ცუდ ადგილას. ხედავენ რაც ხდება. ეხლა რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს რომ აი რაც ხდება დღეს ყველაზე მაღალი სტანდარტებით, 10 მილიარდის ასე ვთქვათ ინვესტიცია შესაძლებელია მართლაც და მსოფლიოში რამდენი გაიღებს ამისთვის თანხას. აფხაზეთი ხო ზურმუხტია, მთელი შავი ზღვის პირეთისა, მთელი თავისი რელიქტური ამ ფიჭვით, თავისი ამ საოცარი, აი საოცარი ლიძავა ესში, ვინც დამყოფია იცის როგორი ზღვაა, ბასეინს რო ჯობია, ხო? ეს შესაძლებელია, ოღონდ ისე ნათქვამი რომ მათ თუ უნდათ, თუ მათი ნება იქნება და დრო ისე სწრაფად იცვლება, ეს გეოპოლიტიკური ტრილერია ჩვენს გარშემო და ნახოთ ასე ვთქვათ როგორ გამითარდება, რომ ეს შეიძლება რეალობა გახდეს. ყოველ შემთხვევაში ნათქვამი არის სწორ დროს. რაც შეეხება ცხინვალის რეგიონს, რა თქმა უნდა ასეთი რესურსი არ არის, მაგრამ მაინც ძალიან დიდი რესურსია. თუ არ იქნება ის რეჟიმი, პირდაპირ რო ვთქვათ, აი პირდაპირი ჩეკისტური მართველობა კრემლიდან ისეთი ხალხი ზის ხოლმე იქ და მოსახლეობა მოიკითხეთ რამდენი დარჩა ცხინვალის რეგიონში, ხო? მაგრამ ეს ყველაფერი რეალობაა, რომ მე მიმაჩნია, რომ ეს სწორი განცხადებაა. რა თქმა უნდა, ნაგურისმები არის ცხოვრების დონე და არა პოლიტიკური მოწყობა მონაკოში. მონაკოსი. თუმცა ის, რომ აღარავინ აღარ ლაპარაკოს ჩვენი ხელისუფლების მხრიდან, რომ რაღაცა თავს მოვახვევ და ასე უნდა იყოს თუ ისე უნდა იყოს, ეს არის ძალიან დიდი მიღწევა. ეს ნიშნავს ჭეშმარიტის სტრატეგიული მოთმინების, ასე ვთქვათ, ქონას და შესაბამის უკვე რიტორიკას. ბატონო დემურ, იგივე კითხვით მინდა მოგმართოთ. მონაკო მოგეხსენებათ შეიქმნა გარიგების შედეგად. საერთოდ ეს სახელმწიფო. საფრანგეთსა და მონაკოს შორის მოხდა გარიგება. და ძირითადად ამ სახელმწიფოს ერთგვარი ფინანსური აყვავება მოხდა მას შემდეგ, რაც ამერიკულმა მაფიამ მოილაპარაკა პრინც ალბერტთან, ცოლად გააყოლა გრეის კელი და ფაქტიურად მონაკო გადაიქცა შავი კაპიტალის, ამერიკული კაპიტალის ბუდეთ და მიზიდვის ცენტრად. მოგეხსენებათ, დღეს აფხაზეთს ამ თვალსაზრისით საინტერესო მდგომარეობა უკავია და შეიძლება თუ არა სიცოცხლის უნარიანი იყოს ეს წინადადება პრემიერ მინისტრის მხრიდან, მით უმეტეს რომ მონაკოში რუსული კაპიტალი დღემდე უპრობლემოდ მოქმედებს და რუსული მილიარდელები მონაკოში როდესაც ჩადიან, მიუხედავად იმისა რომ სოფლიოში მათზე ნადირობაა გამოცხადებული, მონაკოში რუსული კაპიტალი თავისუფლად ასე ვთქვათ მოქმედებს. მოდით, მე მიკიბული ვერ ვისაუბრებ, პრემიერის განცხადება არის ზერელე, არა სერიოზული და სერიოზულ პერსპექტივას არ შეიცავს რამდენიმე ასპექტში. მე ემოციებით არ საუბრობ, მე გახლავთ საქართველოს ტერიტორიული პრობლემის აღდგენის სტრატეგიული პროექტის ავტორი, რომელიც თავის დროზე უშიშროების საბჭოს წარუდგინა. მე შევისწავლე ეს კონფლიქტი, მაინტერესებდა, იმიტომ რომ ერთი პარლამენტში ვიყავი, მით უმეტეს მიწევდა ამ თემებზე საუბარი და მე არავარ მიჩვეული, რომ ზერელეთ ვისაუბრო. 150-ზე მეტი წლის ისტორია, ბოდიში, 170 წელზე მეტი წლის ისტორია აქვს ამ კონფლიქტს, რომელიც დაიწყო ჯერ კიდევ შეიძლება ითქვას პირველი ნიშანი მახაჯირობიდან დაიწყო ეს ყველაფერი, შემდეგ ყველა ეტაპი გავწერე. გავწერე ის, თუ რო შეიძლება იყოს, არის ძალისმიერი მოქმედებები, რომელიც გავშიფრე, რომ ეს ილუზიები არ ყოფილა, საშინელი წინააღმდეგი ვიყავი მაშინ და მე ვფიქრობ, ამან გარკვეულად იმოქმედა იმაზე, რომ პარტიზანული მოძრაობა და ასე შემდეგ, შენ ქვეყანაში არ შეიძლება ქონდეს პარტიზანული მოძრაობა და შენ ქვეყანაში არ შეიძლება კლავდე შენ მოქალაქეებს არასწორი წარმოდგენების გამო. შემდეგ გავწერე ყველა მშვიდობიანი გზა და ქართველები დღესაც ვერ მიხვდნენ რა პრობლემა აქვთ აფხაზებს. აფხაზები არის ეთნიკურად, არ და აფხაზეთი არის ძალიან ძლავრი პლასტი ქართული კულტურისა,
ძალიან სერიოზული პლასტი. ასევია ყველა ჩვენის ფანტასტიკური მხარე, რომელიც არის საოცრად რამეს ქმნის, რომელსაც ქართული კულტურა ქვია მთლიანობაში. აფხაზები არის ეთნიკურად მცირერიცხოვანი და მათ აქვთ იდენტობის პრობლემა. Identobis shenarchunebis problema. Chven dges iseti geopolitikuri situatsia da iseti mimartulebit vitardeba qvelaperi rom sakartvelos khelisuflebas tu seriozuli politikuri zala eqoleba khelisuflebashi territoriuli mtlianoba tsagdgeba khalktan urtiertoba tsagda territoriuli mtlianobaze adre shen da ilaparako imaze ro abkhaz da kartvel khalks ertmanettan მისასვლელი გზები აქვს დასადგენი, იმიტომ რომ ის რაც მოხდა 90-იანებში არა მარტო რუსეთის მოდი ასე ვთქვათ, კოლოსალური შეცდომა იყო, არამედ ჩვენი ორივე მხარის შეცდომა, რადგან ვერანაირი რუსეთი ვერ გაათამაშებდა ამ კარტს, რომ არა პრობლემები, რომელიც ჩვენ და დაუკვირვებლად შევქვენდი. ჩვენ ვიყავით ძლიერი მხარე აფხაზებთან შედარებით, ჩვენ არ უნდა წამოვგებოდით ამ ანკეტზე. ეს კიდე გეუბნებით, მე ვარ ავტორი ამ კვლევისა და ზუსტად ვიცი მთელი კონფლიქტის ტრაექტორია, ზუსტად ვიცი პრობლემები. ჩვენ გვჭირდება სხვანაირი პოლიტიკა აფხაზების მიმართ. ჩვენ ჯერ ერთი მათ უნდა დაველაპარაკოთ, ჩვენ უნდა ვიფიქროთ, მე ეს ადრე ვუთხარი საქართველოს ხელისუფლებებს, მათ შორის წინა ხელისუფლებას. ინვესტირებები გავაკეთოთ, საშინელი წინააღმდეგი ვიყავი ენგურზე იმ ჯარების ჩაყენებისა, მივცეთ საშუალება ადამიანებს ერთმანეთთან ჰქონდეთ ურთიერთობა, რომელ კონტრაბანდაზეა საუბარი დღეს. ხელისუფლებას ყველანაირი ბერკეტი გააჩნდა მაშინაც და ახლაც, რომ ყველანაირი კონტრაბანდას დაუდოს. მივცეთ საშუალება ადამიანებმა სარგებლები მიიღონ ერთმანეთთან, ეს არეგულირებს იმ სიტუაციას, როდესაც წარმოიქმნება შეგრძნება იმისა, რომ კეთილი საქმიანი ურთიერთობა უფრო მომგებიანია, ვიდრე თოფის როლა ერთმანეთზე. და ეხლა ჩვენ გვესმის ის, რომ იმის ნაცვლად, რომ შევთავაზოთ აფხაზებს ხელისუფლების გაყოფა, მე თავის დროზე შევარნაძესაც უთხარი და შემდეგაც მქონდა, შემდეგ ხელისუფლების სანამ მქონდა მათთან კონტაქტი, რომ ჩვენ ზუსტად უნდა უთხრათ, რომ საქართველო ისევე ეკუთვნის აფხაზებს, როგორც აფხაზეთი ეკუთვნის ქართველებს. გავიგე, ეს ყველაფერი. ეხლა მეორე კონკრეტულ თემას გეკითხებით, დღევანდელ ღარიბებს და ინიციატივას. კიდე გეუბნებით, პოლიტიკური თვალსაზრისით ეს არის არასერიოზული განაცხადება. რატომა და შემდეგ გეუბნებით. თავი რაც უნდა შეესთავაზო აფხაზებს, რომ საქართველოს ერთიანი სახელმწიფოს მართვის კონსტიტუციურ ორგანოებში იქნება განსაზღვრული, როგორ მონაწილეობს აფხაზეთი, რანაირაჟე. მე მაგალითად თავაზობდი ასეთ და ამას ყოველთვის გავიმეორებ, რომ ორპალატიან სისტემაში მეორე ზედა პალატის თავმჯდომარე აფხაზი უნდა იყოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეკონომიკური განვითარება. ეხლა როგორ წარმო ეს იდეალური ვარიანტს ამბობთ? იდეალური წარმო. ეხლა აფხაზებთან პოლიტიკა აგვარებს, პოლიტიკა და რა? ბადონდემურ ერთ წუთ. დღეს როგორ წარმოგიდგენიათ იმ ქვეყანასთან და იმ ხალხთან ურთიერთობა და იმ ხარესთან, საქართველოს ხარესთან ურთიერთობა? ქვეყანა ჩვენ არ ვაღიარებთ, მაგრამ ნუ აღიარა რუსეთმა, ნუ დე ფაქტო და დე იურია, ხო? მოკლედ პრობლემა ხო ჩიხია აფხაზეთსა და საქართველოს შორის? დღეს არის ჩიხი. პრემიერი ეუბნება მას, რაღაც მოდელს თავაზობს. თქვენ ამბობთ, ეს არის უტოპია. რატო უტოპია? ამის დასაბუთება მინდა არგუმენტირებულად. თუ საუბარია იმაზე, რომ საქართველო დღეს ამ პრობლემურ რეგიონს თავაზობს იმას, რომ ინვესტირებას გავაკეთებ და აფხაზეთის ხარე იქნება აყვავებული, ეს სხვა თემა. რატომ მონაკო, რა შვაშია მონაკო? კაზინოები და ყომარი და ესე იგი შავი ფულის, ესე იგი ის უნდა იყოს, იქ აფხაზებს უნდა. მონაკო მარტო მაგასთან არ ასოცირდება. მონაკოში უძრავი ქონება რა ღირს თუ იცით? კარგი. არა, რა ღირს უძრავი ქონება? რა მნიშვნელობა? აინტერესებს თუ იცით რა ღირს? კი, მაგრამ რა უნდა შეესწავლო მონაკოში? ერთ წუთ. ყველაზე ცუდ ადგილას მონაკოში
35000 ევრო ღირს კვადრატული მეტრი. Mere ra. Ბინის ფართობი. Mere ra. Როგორ mere ra? Mere ra. Თუ ამას რატომ უკავშირებ ამას მონაკოს, როგორ მოდელი განვითარებული ძლიერი მხარეების არ არსებობს, სხვაგან რატომ უნდა დაუკავ ჩვენ კვაზი მონაკო და კვაზი Monte Carlo გვაქვს უკვე თბილისში. Რა გვაქვს აბა? Რა გვაქვს და უზარმაზარი ქსელი კაზინოებისა, რომლებიც კაი სამრეცხაოთი არიან დაკავებული, ჩვენ გვაქვს ფაქტიურად თბილისი გადაქცეული მთელი აღმოსავლეთისთვის სექს ტურიზმის ცენტრად, ჩვენ გვაქვს ირგვლივ ბორდელები, ძალიან მშვენიერი სისტემა ბჭყალებში და შენ ფაქტიურად ასრულებ იმ ფუნქციას, რასაც თავის დროზე ჰავანა ასრულებდა. Da, რაში გჭირდება ეს ფუნქცია? Როგორ განვითარება კაზინოსთან, ტურიზმთანაა დაკავშირებული? Არა. განვითარება დაკავშირებულია ჩვენი ხალხის ინტელექტუალური დონის ზრდასთან, განათლებასთან, მეცნიერებასთან, ტექნიკასთან და სახელმწიფო ინსტიტუტებთან. აფრიკული ახალგაზრდების, მთელი აფრიკის მთავარი ქვეყნების ახალგაზრდების მთავარი მოთხოვნა დღეს არის განათლება, მეცნიერება, დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარება და პროგრესი. მანახეთ საქართველოში ჯგუფი ახალგაზრდებისა, რომლებიც ანალოგიურ ამბიციურ პროექტებს. ჩვენ რა გვინდა? ჩვენ გვინდა ფულის შოვნაზე, ხო, ესე ტურიზმი, კაზინო, ბორდელი და ახლა აფხაზებსაც ვეუბნებით, ჩვენ მანდ გაგიკეთებთ კაზინოებს, სადაც კაზინოა, იქ ბორდელია. Vin unde am მომსახუროს ამას გასაგებია, მოიძებნება მომსახურე. Მაგრამ აფხაზებს უნდათ, არის ეს პერსპექტივა 90000-იანი ეთნოსისათვის, ეს ჭირდება 90000-იან ადამიანს, რომელთა ნახევარი მოსკოვში ცხოვრობს და აქ 45-50000-ამდეც აღარ არიან. ასე რა ბატონო პეტრე? ხოდა ამ ხალხს ეუბნები შენ, რომ მე მინდა შენთან კაი ურთიერთობა, მე შენ მანდ გაგიკეთებ ამ უბედურებებს, რომ შენ საბოლოოდ გაითქვიფო და გადაგვარდე და გადაგვარდე 45000-იან და 50000-იან ეთნოს ხვარა მეჭირდება და ეს დღესაც ვერ გაუგია ქართველებს. ეხლა არის გადაგვარებული აფხაზი ეთნოსი? აფხაზი ეთნოსი რუსეთთან არის, ეხლა არ არის გადაგვარებული რუსეთთან? რუსეთთან რომ არის, ეს სხვა პრობლემა. თავარი ის არის, რომ აფხაზი დღეს აფხაზია. მართალია ინსტიტუტები მონგრეულია, მართალია ხელისუფლება იმართება როგორც სწორად თქვი და ასე შემდეგ, მაგრამ აქედან გამოსვლა უნდა. აბა ერთი დაელაპარაკეთ წესიერ აფხაზებს და განათლებულ აფხაზებს, რა უნდათ მათ? რა უნდათ? ომი უნდათ? არ უნდათ ომი? რა უნდათ? აი თუ გაქვს კონტაქტი, რა უნდათ? რა მე ახლა ისეთი აშკარა კონტაქტები არ აქვს, მაგრამ როცა მქონდა, რა უნდათ გეტყვი? როცა მქონდა, დიახ, რა უნდათ და დაალაგება თავისი ქვეყანა უნდათ და თავისი მშვიდობიანი ცხოვრება უნდათ. სამუშაო იქ არ არის. აბა კორუფცია ჭამს ყველაფერს. კლანები მართავენ ყველაფერს. ქურდები მათ შორის. ქურდები მართავენ, შავები მართავენ ყველაფერს. ხო და ამ არის დარეული მთლიანად ქვეყანა. ამიტომ ეუბნები. და ეს უნდათ რომ სამუშაო კაზინო გაასწორებთ მაგას? არ ვიცი, კაზინოს ნუ უყურებ, მონაკო კაზინო არ არის. გავიგე, მონაკო რა არის მთელი ისტორია ვიცი, ერთი გვარი მოყვება რამდენი საუკუნეა. კი ბატონო, გეთახმები. და იმ კაცმა დაიწყო, ძვირფასმა ადამიანმა, რომელიც ბერი იყო და დაიწყო. ეს იყო სადღაც. კი ბატონო. მე-12 საუკუნე. რეალურად მონაკო დაიწყო ფუნქციონირება, რაც მაიერ ლანსკი და ლაკი ლუჩიანო მოახდინეს თანხის დაბრუნება. ესეც შესანიშნავად ვიცი, მაგისტორიაც ძალიან კარგად ვიცი, მათ შორის ამერიკული მაფიისა. და რა იცი, რომ იგივე შავი სამყაროც არ იქნეს დაინტერესებული ფულის ჩაბანდებით. ნახეთ, ახლახან ცნობილ გამოცემაში დაიწერა, რომ 21 საუკუნის კრიმინალური სტრუქტურებიდან უდიდესი საფრთხეები შემიძლია გამოგიგზავნე ბელგიას. ბელგიას რატო? იმიტომ რომ ბელგიას უკვე გავლენები კრიმინალისა დიდია, ფული დიდია, ტრაფიკინგი, ვაჭრობის გამოყენება ბელგიური სტრუქტურებისა, ნარკოტიკები, იმიტომ რომ შესანიშნავი ადგილია იქედან მთელი ევროპის. ამიტომ ბელგიელებს გაუჩნდათ
am statiaz gamogigzamni dresve rom miva. Gasagebia. Me menda datustan gadavide. Amitom geugnebit ro tsesiri rame unda shevtavozo mati identurobis shenarchunebis ganatlebis ganvitarebis dasakmebis programa da ara mati ganadgurebis programa unda shevtavozo dabkhaze. Monakoshi aris patondeburiso. Aha. Umushoroba to aris monakoshi. Umushoroba sad ari monakoshi. Aise se vikitkho gaza. Ყველა მილიონერია მონაკოში უნდა გითხრა და მილიარდელების ასე ვთქვათ აი ეს მაგრამა კიდე გეუბნები კაფეში შეხვიდე და შემოვიდეს პრინცი დედოფალი პრინციპულად არასწორია და მეფე მოვიდა უბრალოდ ჩვეულებრივ კაფეში მოვიდა და პრინციპულით მომიცინე არასწორი პრინციპული მიდგომაა მონაკოს კულტურა გაგიგონია, მეცნიერება გაგიგონია, სპორტი გაგიგონია, პროგრესი გაგიგონია. ფეხბურთის გუნდი ყავს, კალათბურთის გუნდი ყავს და რაგბის გუნდი ყავს. შეერთაშორის რაგბის გუნდს ქართველები ძნიან, სხვადასხვა რამეზე ლაპარაკობენ. და პირდაპირ უდგას თავდებათ რომ ზედაპირული რამეები ჩვენთვის არ არის, კიდე გეუბნები. ჩვენ შეიძლება გასაგებია, ეხლა მინდა სხვასაც მოусვინოთ. ბატონო დავით ლოქიფანიძე, ბატონო დავით ქვენ როგორ ფიქრობთ? აი ეს წინადადება, რითაც ღარიბაშვილი გამოვიდა საქართველოს პრემიერ-მინისტრი, რას ემსახურება და რა მიზანი შეიძლება ამან მოიტანოს საქართველოსთვის? მადლობთ, მოგესალმებით, ვესალმებით ჩვენს ტელემოყურებელს პირველ რიგში, მადლობა მოწვევისათვის. რაც შეეხება დღევანდელ გაცხადებას, ახლა დემური თქვათ ისეთ ფორმაში დახატა ეს ყველაფერი, რომ მისი ემოციური გამოსვლა გასაგებია ჩემთვის, მაგრამ იცით რა, ჩვენ უნდა შევხედოთ ამ საკითხს აბსოლუტურად ბიპოლარულად, იმ გაგებით, რომ პრემიერის პოზიცია არის შეთავაზება, რომელიც არ გამორიცხავს იმას, რომ რა თქმა უნდა, ასე აფხაზეთში იყოს განვითარებული მეცნიერება, იყოს განვითარებული კულტურა, იყოს განვითარებული სოფლის მეურნეობა. რა თქმა უნდა, ეს ამას არ გამორიცხავს და ასე ვთქვათ, ეს არ მოდის ასე ვთქვათ წინააღმდეგობაში ერთი მეორესთან. უბრალოდ აქ მოდელი იქნა უბრალოდ დასახელებული იმისა, რომ რა თქმა უნდა, ამისი ასე ვთქვათ ხორჩესმა თუ მოხდება და აქ თავარი არის, რომ აფხაზური მხარე წამოვიდეს, თორემ ჩვენ ამისი მსაუბრობა გვაქვს და ჩვენ რომ ერთად ყოფნისთვის ვართ განწერული, ამაზე ორი აზრი არ არსებობს და ის რომ აფხაზური ეთნოსი კარგავს ასე ვთქვათ თავის პირველ ყოფადობას, ასე ვთქვათ მათი ასიმილაცია ხდება აქტიურად რუსეთთან, ეს ძალიან დიდი პრობლემა არის და კარგია ის რომ იქაც არის შემორჩენილი ჯერ კიდევ ის მუხტი, რომ ახალგაზრდების მნიშვნელოვანი ნაწილმა მოახერხა ის, რომ იგივე ტყეებთან დაკავშირებით, რომელიც სულ ერთი თვის წინ იყო გადაცემასთან დაკავშირებით, რომელსაც რუსეთის მხარეს გადასცეს, ასე ვთქვათ, საპროტესტო აქციებით და ასე ვთქვათ კრიტიკული პოზიცია დააფიქსირეს. და რა თქმა უნდა, შეთავაზება პრემიერის ის, რომ მონაკოს რომ ის რომ 3 მილიარდი აქვს ბიუჯეტი და დაახლოებით ერთ სულ მოსახლეზე სიანში და პროდუქტი დაახლოებით 80,000 დოლარის ფარგლებში არის, ეს რა თქმა უნდა კარგი. 3 მილიარდი აქვს ბიუჯეტი? კი, 3 მილიარდი აქვს ბიუჯეტი. მონაკოს? კი. რას ლაპარაკობთ? 3 მილიარდი. აბა რამდენი მეტი აქვს მონაკოს ბიუჯეტი? საიდან მოიტანეს ეს? აბა მე შეიძლება და გუგლა. ჰა? არა, რა თქმა უნდა. არა, მე ვიცი. ხო, პროდიუსერს ამოიღო. ხო, ამოიღო, აბა მე ესე მახსოვს და არა, მოსახლეობა არის ძალიან ცოტა ბალხაზი. არის 30,000-ის ფარგლებში არის მოსახლეობა და ხო, ამიტომ 3 მილიარდი, აი, უბრალოდ რო წარმოიდგინოთ, გადასახადი არ არის ქონებაზე იქ. არა, გავიგე ეს ყველაფერი, ეს ეკონომიკური პარამეტრები გასაგები, მაგრამ მოსახლეობა არის და 30,000-ი. მოსახლეობა ცოტა. ცოტა არის მოსახლეობა და ასე ვთქვათ, ეს მაგრამ ყველა მილიონერია და ყველა მილიარდელია ფაქტობრივად. ხო, გასაგებია, მაგრამ ახლა აფხაზეთში მოსახლეობა ცოტა. ეკონომიკის ბრუნვა შეიძლება ადამიანი არის მილიონერი, მაგრამ მისი ასე ვთქვათ კაპიტალი შენში და პროდუქტში შეიძლება არ აისახებოდეს, იმიტომ რომ ის წარმოებაში არ იყო შადებული და არ ხდებოდეს მისი ასე ვთქვათ
ვთქვათ, სახელმწიფო ინტერესებში გამოყენება ამ შემთხვევაში ამას გულისხმობ მე რა. ამიტომ თვითონ ეს მონაკოს იგივე მონტე-კარლოს პრინციპი ხო, აბსოლუტურად მე ვფიქრობ, რომ აბსოლუტურად მისაღებია და ვფიქრობ ამასთან დაკავშირებით რაღაც სერიოზული ვთქვათ მოძრაობები უნდა დაიწყოს სახელმწიფოს კუთხით, ეს იქნება შერეული საერთაშორისო ვთქვათ ჯგუფების თუ უშუალოდ აფხაზურ მხარეს, რა თქმა უნდა, ამის საშუალებას სამწუხაროდ ჯერ ცუდი გაგებით არ ვამბობ, მაგრამ ალბათ ის სახელმწიფო, რომელსაც ოკუპირებული აქვს ჩვენი ტერიტორიები ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, არ მისცემს ასე ვთქვათ აფხაზურ მხარეს, მაგრამ ამისკენ ნაბიჯი უნდა გადაიდგას და მე ღმათა ვარ დარწმუნებული, რომ ჩვენ განწირული ვართ ერთად ყოფნისათვის, იგივე აფხაზები, იგივე სამაჩაბლო, სამხრეთ ოსეთი, მე ვერ წარმომიდგენია, უბრალოდ მათ პერსპექტივა არ აქვთ და ისინი როგორც ასე ვთქვათ პატარა ერები აბსოლუტურად გაქრობადი, ასე ვთქვათ და მილევად რეჟიმში არიან დღეს წარმოდგენილი და მე ვფიქრობ, რომ ეს შეთავაზება მხოლოდ და მხოლოდ პოზიტიურად შეიძლება ექცეს გამოყენებული და არა იმათ, რომ ახლა რაც ასე ვთქვათ გასაგებია, რომ იქ სადაც კაზინოა, იქ რაღაც არის გვერდითი სხვა შეიძლება ითქვას ბნელი მხარეები, მაგრამ სახელმწიფო იმისთვის არის სახელმწიფო, რომ ეს ყველაფერი უნდა არეგულიროს და იქ სადაც კრიმინალი არის, კრიმინალს კრიმინალად ასე ვთქვათ უნდა აღკვეთოს და სადაც არის პროსტიტუცია, პროსტიტუციასაც უნდა ებრძოდოს. ახლა სახელმწიფო ინსტიტუტების ვალდებულება მაგაში არის და ბატონო დემურ მინდა გითხრა კაზინოებთან დაკავშირებით. მე პირადად ერთი კაზინო ვნახე, ეს არის ძალიან ცნობილი კაზინო, რომელიც თითქმის ყველა ფილმში ფიგურირებს. შეიძლება თქვენ ისეთ წარმოდგენა გაქვთ, რომ მონაკო და მონტე-კარლო მარტო კაზინოების ქალაქია, თუმცა ეს ისე არ არის, დანამდვილებით მინდა გითხრათ. საფრანგეთიდან, გერმანიიდან და იტალიიდან და ყველა ქვეყნიდან გადმოდიან ადამიანები და მუშაობენ ძალიან მაღალანაზღაურებად სამსახურებში. უმუშევრობა იქ არ არის და ფინანსური აბსოლუტურად, რა ვიცი, სიმბიოზის უფევს. კაზინო მონტე-კარლო, რომელიც ითვლება ასე ვთქვათ სოფლიოში ყველაზე ლამაზ და ძვირფას კაზინოთ, არის და მე როგორც ვიცი, იქ მხოლოდ მუზეუმის ამბავში შედიან ადამიანები, სურათებს იღებენ და გამოდიან. ხა იქ რომ ეს ზიან და ვიღაცები თამაშობენ, ეგეთი მომენტიც არ არის. თუმცა მე რა მინდა ბატონო პეტრე შეგეკითხოთ, ისევ ამ თემას მინდა დაუბრუნდე. ხომ არ არის ეს შანსი რუსეთის, აფხაზეთის და საქართველოს ასე ვთქვათ გავლენიან წრეებში ერთგვარი მოლაპარაკების საფუძვლად იქცეს აფხაზეთის მონტე-კარლოობა და მონაკოობა? და ხომ არ ჭირდება დღეს რუსეთსაც ეს იდეაში, რომ ის ოლიგარქები, რომლებიც რუსეთში დაიბლოკენ და ასე შემდეგ, ერთგვარად აი ამ ტერიტორიის მიმართ რაღაცა კაპიტალის ინვესტიციას მოახდენენ? როგორც ახლა ბათუმში ვხედავთ ხო, რომ ბათუმში დაიწყო ძალიან საინტერესო პროექტი, ხო, დაახლოებით ეგეთივე პროექტია, ოღონდ გლობალური, რაც ახლა ღარიბაშვილმა დაანონსა. და რატომ შეგვიძლია რომ ჩავჩეხოთ პირდაპირ? ხო, ეს ბათუმში ცხოვრდება კაზინოები კონძულს გულისხმობ, რომელსაც ბუბაკებური აშენებს ბატონო დემო. მაგაზეც მინდა თქვენი პასუხი ჯერ ბატონო დემო. დავიწყებ იმით, რომ ესე იგი კაზინო არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს ასოცირებული რაღაცა ბნელ კრიმინალურ საქმიანობასთან. თქვენ იყავით მონაკოში და აბა მითხარით კრიმინალური ვითარება იქ რამე. საერთოდ არ არსებობს კრიმინალური ვითარება. და არავითარი შავი ამბები არ ტრიალებს და არაფერი, ხო? ყველაფერი არის ღია, გამჭვირვალე და კანონის უზენაესობის პირობებში. ეხლა რაც შეეხება, მე ვფიქრობ თქვენი კითხვა არის მართოს და ღრმა. რა ხდება რუსეთში დღეს? ჩვენ ყველანი ბევრს ვეცნობით, ბევრი წერება როგორც შესანიშნავი რუსი ექსპერტების მიერ, ვინც გავიდა რუსეთის ფარგლებს გარეთ და თავისუფლად წერს, ზოგი პოლონეთში ცხოვრობს, ზოგი გერმანიაში, ზოგი ამერიკაში, ზოგი სხვაგან, და ხდება შემდეგი რამ. უმდიდრესი ადამიანები და მოგეხსენებათ რუსეთში მილიარდერების რაოდენობა და მულტიმილიონერების როგორი იყო და დღეს რა მდგომარეობაში არიან, ისინი პირველი ცდილობენ გაიყონ ის ძალიან დიდი ქონება, რაც რუსეთში დარჩა მას შემდეგ, რაც უცხოური ფირმები გავიდნენ რუსეთიდან, მიატოვეს 24 თებერვლის შემდეგ, აი მაკდონალდსები და მრავალი სხვა. ე ბატონო, ეს დევს. და მეორე, ისინი ეძებენ ისეთ გზებს, რომ აი ამ სანქციების პირობებში მათ შეძლონ სადღაცა კაპიტალის ინვესტირება, ინვესტირება, დაბანდება და ამ ხრიფ
მე რუსეთზე კი ვლაპარაკობ. რუსეთი ბუნდოვანი, ასე ვთქვათ, მომავლის წინაშე დგას. საკმაოდ წინაშე და საერთოდ ეს რას ნიშნავს რუსეთი? აი ვთქვათ, არიან ვთქვათ პუტინის დაჯგუფება მის გარშემო, არიან გენერლები, არიან ვთქვათ ულტრა შოვინისტები და რევანშისტები და არიან ის ადამიანები, ვისაც უნდა ფულის კეთება და გადარჩენ ამ პირობებში. ასე რომ გააჩნიებინ და აი ამასაც კარგად არის გათვლილი. ეხლა მე როგორც ინფორმირებული ვარ, რუსეთში მოხდა ორი ჯგუფის გაერთიანება, ოლიგარქების და ფსბ-ს და უშრეების საბჭოს მიმართულებით მოხდა გაერთიანება და მათ თავის კანდიდატიც აყალთ უკვე შერჩეული, ვინ შეიძლება რომ პუტინის შემდეგ გახდეს პრეზიდენტი და რომელსაც ომი არ უნდა, როგორც ინფორმირებულები ვარ. თუმცა აი მე არ ვიცი არც ერთი ექსპერტი მსოფლიოში, რომელიც გარკვევით თითქოს რომ აი ასე იქნება, თავისთავად ვერ ემბერი. რა თქმა უნდა. იმდენად ბუნდოვანი და რთული ვითარება, ისეთი მაინც დეფიციტია შემოწმებული ინფორმაციისა, რომ თქვა და ერთ დღეს რომ გაჟონ ეს ინფორმაცია, რომ პატრუშევი პირდაპირ შევიდა ამ რამდენიმე დღის წინ პუტინთან და ეს გეგმა აჩვენა და რეალური ვითარება, რომელიც არის ფრონტზე და სავალალო და კატასტროფული და აი უკვე საუბარი არისო. მერე გავადრო და თუნდაც ფათასი არ არის, იტყვიან ხოლმე. ასე რომ რთული ვითარება, მაგრამ რაც აშკარაა, ეს არის ის, რომ ხალხში არავით არის ჯერ მოძრაობა მასაში. ბუნტისკენ არ არის, ნამდვილად არ არის, ვერც რო ეგონა რომ. მაგრამ ელიტებში დუღილი არის, ამაზე კონკრეტული სტატიებია, კონკრეტული ასე ვთქვათ ფაქტებით, და ამ დუღილის ფონზე ელიტების ის ნაწილი, რომელიც არიან მილიარდერები და ნუ ალიშერ ოსმანოვი გაიქცა უზბეკეთში ჩავიდა. დიე. რუბენ ვარდანიანი ყარაბაღში წავიდა. იმიტომ რომ ებლოკებოდა ყველას კაპიტალები ფაქტიურად. დიე. ამ ფონზე კი ბატონო და რაც ავენს და ფრიდმანს რაც დაემართა, ხო, $2000 აძლევენ. მილიარდელია კაცი, ყველა კაპიტალი დაუბლოკეს და $2000 აძლევენ კვირაში, რომ იმყოფინოს. დიე, დიე და კურიოზულებებიც კი. კი, ნამდვილად. ზოგი დაიღუპა უცნაურად. კი. მათ შორის ზოგმა თავი მოიკლა, ზოგმა ოჯახიც დაჩეხა. ზოგმა ოჯახი დაჩეხა რატოღაც და მერე მოიკლა. მერე მოიკლა. ან პირიქით მოხდა ასე. ასე რომ ამასაც იწერება ბევრი, მაგრამ აი ეს რომ ეს გზები არსებობს და აი ამ ხრივ იცით აი რამდენი ყოფილი ამაზე ალბათ ვილაპარაკებთ, აი წლების განმავლობაში პროდასალური ხართო პრორუსული ხარ. აი მე ვიყავი პარლამენტის წევრი ბოლოს 2012 წლის ჩათვლით, ხო, ოქტომბრის ჩათვლით. აი თქვენ ესე იგი პრორუსი ხართ? არამეთქი, არავითარ შემთხვევაში. აა, ესე იგი თქვენ გინდა თქვა რომ პროდასალური ხართ? არამეთქი. და ეს დაბნეულობა. რა, რატო არ ახარ ანერთიანმე? არამეთქი, პოლიტიკოსი და მე ჩვენ ვარ პროკართველები. როგორც პარლამენტის წევრი მეკავა სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობა, აი როგორც ბატონ დემოს და სხვებს, ხო? ის ვალდებულია, რომ იყოს პროკართული ეს პოლიტიკით. და მხოლოდ ის რაც კარგია საქართველოსთვის, იმას აკეთებდეს და არა ის, რომ ეს უფრო პროდასალური იქნება, თუ უფრო პრორუსული ჩემი ნაბიჯი. ამას წინათაი გადავიკითხე, ეს მარაზმატული შარლ მიშელის ხელშეკრულება 53.3%-ით, ხო? სანამ იქედან არ გავიდა საქართველო და ეს მოხდა, ასე ვთქვათ, ჩვენი პრემიერის გადაწყვეტებით და სხვების, მანამდე სულის მოდა ყველა ნაბიჯზე, რა გვინდა მთავრობა თუ ის ამერიკის დიპლომატიდეს მაღალ-მაღალი, ანუ გულისხმობდნენ კარხალს, ჰერცელს, ევროკავშირის, თუ ისინი რაღაცას იტყვიან და ესენი ასრულებენ, მაშინ რა გვინდა? ეხლა შეიცვალა ღარიბაშვილმა თქვა, რომ მე ვარ პროკართული პოლიტიკოსი. კი, ნამდვილად. პროვოკაციაზე თქვა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს რომ ხალხის დიდ ნაწილს ეს ჯერა. რაც შეეხება მონაკოს, მე ზედმეტ მნიშვნელობას არ მივანიჭებდი რა ხრი, ვიცით? მონაკო ასოცირებული არის ცხოვრების ძალიან მაღალ დონესთან და არა მარტო ეკონომიკურთან. ეს არის სრული თავისუფლება. არაფერი ისეთი არ იზღუდება, რაც ასე ვთქვათ, ასხსკი ადამიანის ფებები და ასე შემდეგ. ეს არის წესრიგი. ეს ყველა მიცის ვინსკი შეხებაში ყოფილა და როიც არ ყოფილა წაუკითხავს ეს. დიდარი ქვეყნის იმიჯი აქვს რა. იმიჯი, დიდარი და კარგი გაგები დიდი. კი ბატონო. ბატონო დემურ, თქვენ რას ფიქრობთ აი იმაზე, რაც მე გავაჟღერე, ან? დიახ, შესაძლოა თუ არა მოხდეს კონსენსუსი მონაკოს და მონტეკარლოს ირგვლივ აფხაზეთში რუსულ ელიტასა, ქართულ ელიტასა და დასავლურ ელიტას შორის. ეს ყველაფერი, ახლა მოდი ცოტა სხვანაირად. და აფხაზურ ელიტას შორის. ხაზი აფხაზურ ელიტასაც გავუშვა. კლანს თუ ელიტას თუ შავებს თუ ყვითლებს თუ წითლებს მნიშვნელობა. იმ მდგომარეობას შევხედოთ ცოტა სერიოზული თვალით, რა მდგომარეობაშიც არის ეგრეთ წოდებული
რუსი ოლიგარქები, რომლებიც რუსეთისთვის დიდათავს არ იკლავენ. ყველაზე პარადოქსული და სასაცილო რა არის ის, რაც ბოლო 10 თვეში, 12, უკვე 12 თვეში, მოდი ასე ვთქვათ, რუსეთში აი ამ ნავთობზე, ბუნებრივ აირზე და სხვა ყველაფერზე უზარმაზარი ფასებიდან შემოვიდა უზარმაზარი ფულის მასა, სად არის წასული ცით? რუსულ ეკონომიკას და შეიარაღებას კი არ მოხვარდა. საზღვარგარეთ არის გადაჭრილი. ბატონო. თლიანად ვინაკეთებს ამას ხელისუფლების ნებართვის გარეშე, ამას ვერავინ ვერ გააკეთებს. ნაბიულინას პოლიტიკა ზუსტად იმეორებს ნაბიულინას პოლიტიკას ჩვენი ეროვნული ბანკის პრეზიდენტი, ზუსტად იგივე ტექნოლოგია კურსზე. ახლა ხარ ნაბიულინამ გააჩერა იგივე პროცენტი, ჩვენზე ცოტა დაბალია 7.5%, მაგრამ ხო, ინფლაციაზე, იმიტომ რომ სამაგიეროდ დოლარების კურსი ააგდეს, იმიტომ რომ სილვანოს უთხრეს რომ უნდა გახსნა ის, რაც ჩუბაისმა და კუდრინმა თავის დროზე მოიგონეს სავალუტო ფონდის დავალებით, რომ ის ფული, რომელიც ზე მოგებები შემოდიოდა ამდენი წელია, ეკონომიკაში არ უნდა მოხმარებოდა, სოციალურ სფეროს არ უნდა მოხმარებოდა. მომავლის ფონდები და ის როგორ ბლაგოსასტაიანია, вот ესე. ეს ფული ახლა უთხრეთ, გახსენიო ეს ყუთიო, სილვანოვ, სილვანოვი არის წმინდა ფინანსისტი. ფინანსისტი კი არ არის, ვალუტჩიკი. მოდი ასე ვთქვა, დავარქვათ ყველაფერს თავისი სახელი, რომელიც აბსოლუტურად არ მომრჩილება არც ნაბიულინა და არც სილვანოვი და არც მთელი ეს ბლოკი ეკონომიკისა. რუსეთის პრეზიდენტს და რუსეთი პრეზიდენტსაც აწყობს ეს ყველაფერი, იმიტომ აკეთებს იმას, რასაც აკეთებს. ამიტომ რა ხდება? ოლიგარქების საქმე როგორ გადაწყდება, გამოჩდება უახლოეს თვეში და მე მგონი კაი არაფერი ელიცინს. ამიტომ თუ რაიმე კომპრომისი მოხდა მათთვის, გასაგებია რომ დასავლური ოფშორული ცენტრები უკვე საშიში გახდა რუსებისთვის. დასავლურ ოფშორულ ცენტრებს ფაქტობრივად არ აქვთ მომავალი. მე ჯერ კიდევ ადრე დავწერე დიდ ინტერვიუში, რომ შეუძლებელია, სჭირდებოდა სპეცსამსახურებს და გააკეთეს თავის დროზე, იმიტომ. ეხლა რა მოხდება? თუ აფხაზეთში ჩვენ კაზინოების და ამ ტიპის, ესე იგი, ანკლავი გვინდა გავაკეთოთ, მაშინ ეს ყველაფერი იმ რუსული შავი თუ თეთრი ფულისათვის იქნება ნავთსაყუდელი, იმიტომ რომ ფული სად წაიღოს ამ ხალხმა პრობლემურია უკვე, იმიტომ რომ ყველგან საფრთხე გაჩნდა. არაბულ სამყაროში ჯერჯერობით ისინი არ მიდიან, იმიტომ რომ იქაც ისეთი სიტუაციებია, არაბები ცოტა სხვა პრაგმატული ხალხია და ძალიან, ესე იგი, სათავისო მოქმედების ხალხია. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს კომპრომისი კაზინო შესახებ, მე არ ვფიქრობ, რომ ეს არის ბატონი პრემიერ-მინისტრის აზრი, ეს რაღაც კონსენსუსის შედეგი შეიძლება იყოს, მაგრამ ეს არის ძალიან ცუდი კონსენსუსი, გასაგებია ეს, მაგრამ ხას უსვამ, კიდე გეუბნები, კაზინო და მონტე-კარლო კი არა, აფხაზებთან ურთიერთობა პოლიტიკის დონეზე უნდა დავაგდეს ჯერ. ფუნდამენტი პოლიტიკა, მე შეიძლება მის განვითარებაზე ვისაუბროთ, მათთან შეთანხმებით. მათთან შეთანხმებით. გასაგებია, ბატონო დავით. მაგრამ აქ მთავარი ის არის, რომ თუ ეს და თუ გაკეთდება და უნდა გაკეთდეს და კარგია თუ გაკეთდება, ამას ჩვენ ვაკეთებთ, ასე ვთქვათ, ერთიანი სახელმწიფოს ქოლგის ქვეშ, ანუ საქართველოს ქოლგის ქვეშ, ხო? მაშინ ამ შემთხვევაში უკვე ქართული სახელმწიფო და ასე ვთქვათ, მისი სტრუქტურები არის პასუხისგებელი, იქ რა ფული შემოვა, იქ შავი ფული იქნება, ასე ვთქვათ, მარცხენა ფული იქნება, თუ რა. ამ შემთხვევაში ის, რომ ჩვენ ხომ იმას არ თავაზობთ აფხაზეს და იგივე სამაჩაბლოს, რომ ჩვენ 10 მილიარდ ჩავდებთ სიტყვაზე 3 წელიწადში, თქვენ მოეწყვეთ მაგ, კარგად იყავით და დაუშვათ დანარჩენი. ეხლა გინდა კაზინო განავითარდა, რა ჩვენ ამას ხვალ ვეუბნებით? ჩვენ მათ თავაზობთ, ასე ვთქვათ, რომ ერთიანი სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, ფორმატით დავალაგოთ ეს ყველაფერი და დანარჩენი მეორე უკვე, ხო? იქ როგორ განვითარდება ეს ყველაფერი, უკვე სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, განვითარების სტრატეგიულ პროგრამებზე იქნება ეს ყველაფერი აგებული და ესე უნდა იყოს, როგორც არის და რა ვიცი,
ეხა თემური კი სწორ ასე ვთქვათ ანალიზს აკეთებს, მაგრამ ამ შემთხვევაში მე მგონია რომ კი არ მგონია დარწმუნებულიო რომ ჩვენ კონტექსტიდან ვართ ამ შემთხვევაში ამოვარდნილი რომ ერთი ან სახელმწიფოს არ გულისხმობთ ამ შემთხვევაში და პირიქით ამ შემთხვევაში შეთავაზება იყო რომ ერთიანი სახელმწიფოს კარგის ქვეშ უნდა კორგის ქვეშ უნდა იყოს ეს ყველაფერი რა. ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ რომ საშიშროება იმისა რომ იქ შავი ფული და სხვა და ბნელი ძალები დაიბუდებენ ისედაც დაბუდებული არიან დღეს იქ და ეხლა არიან დაბუდებული. ეხლა არიან დაბუდებული თორემ სოხუმში რატომ მიდიხარ? თბილისშია დაბუდებული შავი ფული და უბედური და კაზინოები შემოსავალი საქართველოს ბიუჯეტზე მეტია. ეს ვერ მოგივლი აქ, იმიტომ ვერ მოგივლია, რომ არ უვლი ამას, იმიტომ რომ არის ჩუმი პროცესი, ხო? ეხლა სოხუმელებს ეუბნები იგივე გინდა, სოხუმელებს კარგი რამე უნდა შეთავაზოთ, ფანტასტიკური რამეების შეთავაზება შეიძლება. მათი ორგანულად შემოყვანა ქართულ სივრცეში, იმიტომ რომ ამ სივრცის გარეშე აფხაზ როგორც ეთნოს მომავალი არა არის. ხო, მაგრამ მარტო აფხაზი ხო არ ცხოვრობს, სომეხი ცხოვრობს უფრო მეტი. ცხოვრობს, რაც აფხია, რა თბილისში ცოტა სომეხი ცხოვრობს, რა პრობლემაა? გავიგე, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ პრობლემა გვაქვს, რომ ჩვენ წდომა არა გვაქვს. აფხაზეთში წდომა არა გვაქვს, იმიტომ რომ 20-10 წელი გავიდა, მალე გავა და ერთხელ არ გეკარგა. ერთხელ ინიციატივა გამოავლინა პრემიერ-მინისტრმა. ამ ინიციატივას მივესალმე მე პირადად, მივესალმები. რა თქმა უნდა, იდეა დასახვეწია, მოსაფიქრებელია, მაგრამ ვიღაცამ პრემიერ-მინისტრმა ისეთი განცხადება გააკეთა, რომ დარწმუნებული ვარ, რომ ეს განცხადება საკმაოდ დიდ რეზონანსს გამოიწვევს აფხაზურ საზოგადოებაში, რუსულ საზოგადოებაში, ქართულ აფხაზურსა და ცხინვალში და ასე შემდეგ. ამდენი ხანი ხუთჯერ ჩავიდოდი სოხუმში. გამიგეთ რა? ხუთჯერ ჩავიდოდი ცხინვალში. ბატონო, მე ახლა ზაპრებს ყვებით აშკარად. როგორ ჩახვიდოდი? რა ჩახვიდოდი? როგორ უნდა ჩახვიდოდი? როცა გინდა მოგვარება, მაგრამ რამდენი რანგში ჩავიდოდა პრემიერი? პრემიერი ჩავიდოდი პრემიერის რანგში. როგორ? ძალიან კარგად. აი როგორ მანჯერა? ჩვეულებრივად. იურიდიულად როგორ წარმოგიდგენია? როგორ პრემიერი ჩავიდეს სოხუმში? როგორ? რატომ ვერ წარმოგიდგენია? ამისთვის არსებობს სამსახურები, რომლებიც დაარეგულირებდნენ. ამას შეათავსებდნენ ამას. რუსეთთანაც გალში დახვდეს გუბერნატორი იმის, რა ქვია, აფხაზეთის იმას როგორ წარმოგიდგენია? მე გუტოპიად მიმაჩნია, ბატონობრივი. არა, არა. ბატონ, არა, თული შე გახასიათებს რომ რადიკალურ განცხადებას. არა, არანაირი. მაგიტომ მომწონს შეთან დებატები. მე გეგმები პოლიტიკა კეთდება პოლიტიკის ფარგლებში და არა იდეა რაღაც იდეების და კაზინოების კეთდება უტოპიის ფარგლებით არ გაკეთდება. ეს არის რეალური. ბატონო პეტრე, ბატონო პეტრე, აბა ეს მაგრამ ეს ყველაფერი მართლაც აცდენილია რეალობას და დაიწყებ იმით რომ ჩუმი პროცესები, აი კაზინოებს რა ითქვა დემორმა ხო? ჩუმი კი არა, ძალიან ხმამაღალი. იმიტომ რომ როდესაც პრემიერ-მინისტრმა ღარიბაშვილმა დაიწყო ეს ინიციატივა რომ დარეგულირდეს კაზინოების საქმიანობა საქართველოში. ერთხელ ნახმართად გაკეთდა სწრაფად და კარგად, აი ეს გაუთავებელი რეკლამები, აი მეტროში რო ჩავდიოდი თქვა, ნებისმიერ სადგურში ხო? ორივე მხრიდან აი როგორ რაღაცა ისყო გვირაბი რეკლამებისა, ითამაში, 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 ითამაში. მოდიოდა დღე და ღამე SMS-ები, ითამაში და ასე შემდეგ. შეწყდეს, მაგრამ მაურიანი იყო. პირველი გამოვიდა რომან გოცირიძე. კი ბატონო. და თქვა რომ ეს დაღუპავს საქართველოს ინვესტიციები. დაიკარგა რა ინვესტიცია? აზრო ინვესტიცია. ხონდა მე ხორებაში კაზინოში არ შემსულარდე. რა არის ფიქრო რომ ლობისტი ვარ კაზინოების. რეკლამა ჩვენთან კაზინოებს არ შემოაქვს. პრინციპულად უარსობთ მაგათ რეკლამაზე ჩვენ. მაშინაც და ეხლაც უარყო. კიდევიც ყი ამაზე სწორედ. რაზეა ლაპარაკი? ეს პირველი მარცხარი იყო. ეს დაარტყა ამ კაზინოების გაუქმებამ დაარტყა თავარ არს და იმედს. მეორე, მეორე იყო ჭუტელერთის ვაჟი ვახტანგი ხო მე მგონი. რომელსაც პარლამენტში საჯაროდ ტელევიზიით ჩანდა განაცხადა რომ კაზინოების რეგულაცია თუ დაიწყება საქართველოს სპორტი დაიღუპება. ჩემი ტელევიზია რო გაკოტრება კი არა თქვა. არა, საქართველოს სპორტი და ეს მეორე პასუხი. მესამე ფრიად ხმაურიანი იყო ნიკა გვარამიას განცხადება საკუთარ ტელევიზიაში. ეს რომ მოხდეს ჩვენი ტელევიზია ხო გაკოტრდება, რაც ვერა თქვა წერეთელმა, ის თქვა ნიკა გვარამია.
და ასე შემდეგ. Da, rat art cu a gociri zi, am atpat jamsi cu ala vertat cu a. Ki, cu ala mea. Ai vertat cu a, e simbioză, ca a getat da, ca tu a, ki, ki, da, asta și mea. Ai tu ar gaki din a, ca zi mea, și tu tavi suple, bari cred că are ce problemă. E clar, ce e heba, abhazat sta, tu gneba, optul sa, ca tu sa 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 იქ არსებობს თილოსეთი ირედენტიზმის სურვილი არსებობს ანუ ჩვენ გვინდა მათთან ერთად აფხაზეთში ვითარება როგორია აი ვინმე რომ დღეს შესთავაზოს აფხაზეთს რაღაცა კონსტიტუციაზე დაიწყოს ლაპარაკი თუ თუგინა თავმჯდომარეობა შესთავაზოს გაგონებაც არ უნდათ პოზიცია არის სურყევი თვითონ აფხაზებისა და არა იქ ყოფი რუსეთის ელჩსა და კგბ-ში აბსოლუტურად შეუვალია რომ ჯერ გცანით რომ არ დამოკიდებლები მე იგივე ვინმემ რომ მოიდომოს ჩასვა. ჩადიან, დადიან ადამიანები, ოღონდ არა სახელმწიფო პირები. Ну, არა პრემიერი, არა რა თქმა უნდა. არა პრემიერი და რაღაც. გამორიცხულია. ე პრემიერმა რომ მოიდომოს, აი ვიღაცა სხვა, ხო, ჩუმად შეიპარება რაჟანთან ერთად, ხო? საქართველოს პრემიერი, ხო? არა, არა, არა. ეგ ერთ შეუძლია. ერთი ჩაგერთებით რა, ჩემი წინადადება იყო, რომ ჩამოვიყვანოთ ეს ხალხი დავაჭიროთ ტელევიზიაში. ისინიც ვერ ჩამოვლენ. რატო ვერ ჩამოვლენ? მოდი რეალისტები. წარე რაღაცებს გეტყვიან, წარე რაღაცებს გეტყვი. რა გინდა? დიალოგი არ გინდა, ურთიერთობა? არა, არა, დემოკრატ არასწორი ლაპარაკი. მე პრემიერმა ძალიან კიდრო ურთიერთობა. ხოთ პრემიერი, ამისთვის მოვედი. პრემიერის საქებლად არ მოსულა. არა, არა, ვინ აქებს პრემიერს? ჩვენ მოვედი პრობლემა გადაბაზია ანალიზის პრობლემა ეგ უკვე რასაც ელაპარაკობ არა საცოცხლო პრობლემა გა რა არის საცოცხლო პრობლემა და საცოცხლო აბა შენ რასაც ამბობ პრემიერი ჩავიდეს როგორ უნდა ჩავიდეს ლოგიკურად დეინტეგრაციის გზაზე მიდი ჩადი ჩადი რატო არ ჩადი ხარ რატომაც არ ჩავალე აბა როდის ჩახვანეთ ხარ არა ბატონო ხარ ჩემი ჩასვლა იქ არაფერს შორის და პრემიერის ჩასვლაში. არა, მე მგონი დემური ვერ ჩავა და რატო გეტყვით? მე მახსოვს. მე კი ჩავა, მაგრამ 10 წლებში, ბატონო მეტრე, თქვენ გასულ როდესაც იყო აი ეს კონფლიქტი და ომი თუ რა თქმა დავარკოთ, როდესაც აფხაზეთში ჩვენ ჩავდიოდით და ასე ვთქვათ, საომარ მოქმედებებში არ გავლოდით ნაწილობას, მაგრამ პროდუქტები ჩავქონდა, ასე ვთქვათ და პასუხისმგებლური, ხო, ასე ვთქვათ, იმერეთის მხარეში მე მაშინ ვანის რაიონში ასე ვთქვათ, ერთ-ერთ ხელმძღვანელი ვიყავი და ასე ვთქვათ ჩვენ იქ ჩავდიოდით, რამდენიმე დღე რჩებოდით კვების პროდუქტები თუ ამარაგებდით იმას და ეხა არა ვარ დარწმუნებული ჩვენ იმ სიებში არა ვართ, ვინც ავტომატით იბრძოდა იქ. გამიგეთ? ამიტომ ჩვენ იქ ჩასვლა ეხლა არის გარდა იმისა, რომ იმის შემდეგ რაღაც პოლიტიკოსის ასე თქვა სტატუსი გვაქვს და რაღაცა, ხო? ეს არის დაკავშირებული აბსოლუტურად შეუვალ რისკთან. ხო, თავისთავად ხონდა. უმეტეს ასეთ პირობებში, ასე თქვა ეხა პრემიერი ნამდვილად ვერ ჩავა იქ რა. ბარსელონა რო ჩამოვიდა, ხო ეს? მე ერთ რაღაცაში გეთახვები დემო, რომ ისე უნდა დაალაგდეს პოლიტიკური სიტუაცია, რომ იდეალური იყოს, რომ პრემიერი იქ ჩავიდეს. არ ჯერ ხო არ არის ესე დაალაგებული სიტუაცია. მაგრამ ჩვენ დელობა უნდა, მე დელობა უნდა. დელობა უნდა. დელობა რო უნდა, ამაში არავინ არ გეკამათება. 30 წელი გავიდა ნაბიჯი არ გადადგმულა. ხო და გადადგა ამ კაცმა ნაბიჯი და ეხლა ვაგინებთ და ვერ გავიგე ეხლა. არ ვაგინებ ნაბიჯი უბრალოდ არ შეიძლებაიტიგებს რა. არა. არც არ ვაგინებ უბრალოდ ვამბობ რომ არასწორი დაწყება არის, თორე სხვა რამეთ. არ არ მაგრამ შეიძლება არასწორი დაწყებაა, მაგრამ სულ არაფრის კეთებას რაღაცით დაწება ხო ჯობია რა. და რა ვიცი, ჩემი აზრით კრეატიული განცხადება იყო. მე საქებლად არც ერთ ხელისუფლებას და არც ოპოზიციას მხარეს მე არა ვარ. მე ვარ ქართული ხალხის მხარეს და ჩვენ მუშაობ საქართველოს ბატონო. მე პირდაპირ ხასუსს ვამ. პრემიერ-მინისტრის მომხრე ტელევიზიებიც არსებობს და ოპოზიციის მომხრე ტელევიზიებიც არსებობს. ჩვენ ვართ მიუმხრობელი პარტიული ტელევიზიები არსებობს. პარტიული ტელევიზიები პირდაპირ არსებობს. დღეს ხვათაშორის ადვოკატთა ასოციაცია, ახალგაზრდა ადვოკატთა ასოციაცია გამოავლინა გამარჯვებული ყველაზე მიუმხრობელ და სანდო საინფორმაციო საშუალებად გამოვლინა ჩვენი საინფორმაციო გამოშვება სტრიმი. და ეს ძალიან დიდი აღიარებაა, რა თქმა უნდა. ეს ობიექტური ამისთვის, და ამისთვის ვშრომობთ, რომ ამისთვის ვშრომობთ, რომ ეხლა მე თუ არ შემილია რომ ნაციონალები მოვიყვანო, იმიტომ რომ მე რაც მათ გამატარეს, მე ვერ მოვიყვან ნაციონალს, მაგრამ არიან არხზე ჟურნალისტები, რომელსაც როგორც ნაციონალები მოყავთ, ისე ხელისუფლების მომხრეები და სხვა ადამიანები მოყავთ. ეხლა რომელ არხზე გინახიათ, რომ
ყველა სპექტრის ადამიანი მიდიოდეს, ხო? ერთგან მიდიან მარტო პროსები, მეორეგან მიდიან მარტო პროამერიკელები. Და ასე ერთგან მიდიან მარტო ქართული ოცნების მომხრეები, მეორეგან მიდიან მარტო ამიტომ ჯორჯიან კარგი რამეს გეტყვი. Ამიტომ ჯორჯიან ტაიმში არის შესანიშნავი საშუალება, რომ ქართული სახელმწიფოს მფლობელმა ხალხმა დავცინოთ პრორუსებს და დავცინოთ ეგრეთ წოდებულ პროდასავლელებს. შენი ქვეყანა განავითარე, რუსეთი მეზობელია, გინდა არ გინდა სამეზობლო ურთიერთობა უნდა ქონდეს. დასავლეთი განვითარებულია, გინდა მათთან საუკეთესო ურთიერთობა. შენი სახელმწიფო გაგ რა დროს პრორუსობა და რა დროს პროდასავლელობა? ეს წარსულში ჩარჩენილი ხალხი რაღაც ისე იგი ბოდავენ უაზროდ. ამას თუ არ გავარღვეთ, მე რატო ვლაპარაკო? მე უამრავი ვინმე მიპირისპირდება, ნახეთ რა შეფასებებს აქვს, თავში ქვა უხლიათ. კიდე გეუბნებით, მე რომ არ ვიცოდე, რას ვეკეთეთ? ამას თუ არ გავარღვებ, ჩვენ ამ სახელმწიფოსაც დავკარგავთ და დეზინტეგრაციაც გაგრძელებთ. გეთანხმები აბსოლუტურად. მაგრამ აი მთავარი რო ვთქვა. კი ბატონო. აი ის რომ კონსტიტუციაზე ლაპარაკი და მოწყობაზე აი ამ პირობებში რა პირობებს დღეს არის, ეს არის უბრალოდ ჩაკეტვა საერთო ურთიერთობისა. ეს არის აბსოლუტურად ასე ვთქვათ, ასე და სხვანაირად არ არის. მაგრამ აბა გავიხსენოთ ერგნეთის ბაზრობა. კი ბატონო, როგორ მუშაობდა კარგად. რომელზედაც თომას დევალმა დაწერა, რომ არ ერსება ამ ბაზრობას, ქართველებს უნდა გამოეგონებინათ და შეექვნათ. რატომ? კი ბატონო. იმიტომ რომ ეს არის ფორუმი შერიგებისა, ურთიერთმდობის აღდგენისა, წერდა ეს მართა შესანიშნავი მეცნიერი. და უფრო მეტიც, აი ამ ფორუმზე ცხინვალის რეგიონი თანდათან ხდება მის ინტეგრაცია ეკონომიკური დანაშენ საქართველოსთან. და ეს არის საწინდარი იმისა დობასთან. დობა იყო როგორი, იცით, ყოველგვარი ხელმოწერების გარეშე ადამიანები ბენდობოდნენ ერთმანეთს, რომ სამანქანას იმას ჩამოვიტან რაღაცას და განადგურდა ეს. კი, ყველაფერი განადგურა სააკაშვილმა ერთ დღეში და გასწრებით უფრო დაარტყა ეს ქართულ მხარეს. უფრო მეტიც, ბატონ პეტრე, გავახსენებთ, რაჭაში ადამიანები ტრანსპორტით გადაადგილდებოდნენ, ასე ვთქვათ, ამ გზის გავლით და უმოკლესი გზა არის რაჭაში შესასვლელი. მე გეტყვით, რომ აი სანამ არ მოსპობოლმდა სააკაშვილმა, კახეთიდან სამშენებლო ფირმები ჩადიოდნენ აფხაზეთში და მუშაობდნენ სოხუმში და სხვაგან. უპრობლემოდ. იცით? სასწაულს ამოდი. აბა რა, ეს ყველაფერი ხდებოდა. ეს ყველაფერი ხდებოდა და სააკაშვილს წლები დასჭირდა, რომ ეს ყველაფერი გადაეჭრა. გესმით? ჩამოქონდა თიქედან თქვათ ბენზინი და აი თქვათ გადმოდიოდნენ ცისტერნებით ბენზინი და აი ტერმინი დამკვიდა პოსლესე. აღარებდა აფხაზი, თქვათ მეგრელ კაცს, ქართველ კაცს და აი მე რა შენ გადამიხდი. და ეს ბიზნესი და ეკონომიკა აცოცხლებდა ჩვენ ურთიერთობას. დობა. აი თქვენ გეუკეთეს არავის არ ეწოდინება, თქვენ მაშინ პრეზიდენტად იყავით. კოკო რაბარი იყო იმის კოკოიტის წინ რო იყო იქ კარელი. ტიბილოვი? არა. სუპირველი ის რო იყო. უცებ ჩიბიროვი. მან თხოვა ჩიბიროს რომ ჩემი ხალხიო აქო ბიზნესმენებიო და ითხოვენ რომ არ შეიძლება რომ 5000 ტონა ბენზინიო შემოიტანო ნამხალმა საქართველოში და ეს ურთიერთობებს ამაც მისი ძმიშვილი ყავდა ეს მთელ საქართველოს ნავთობზე მომჯდარი და იმდენი ვერ გადაწყვიტა რომ თავისი ძმიშვილისთვის 5000 ტონა წაერთმია და ამაში ვერ ჩვეს შეერეოდა, მაგრამ მე სხვა დროს ვინ შეერეოდა? ზასახოვი ჩამოვიდა, ჩtildeo ოსეთის პრეზიდენტი. მახსოვს, კი ბატონო. რომელიც მუშაობდა შევარდნაძესთან, საგარეო სამინისტროში, აფრიკის ქვეყნების დეპარტამენტის პროსი იყო. ჩამოიყვანა გონდი ალანია. 11 ფეხბურთელიდან 9 იყო ქართველი, შესანიშნავი ფეხბურთელი. აი, უთხრა ბატონო ედვარდ, გადაგირჩინეთ გონდი. ყველა ვიყვანე და იყვნენ რუსეთის ჩემპიონები მაშინ. კი ბატონო, ალანია მაშინ ჩემპიონი. თხილის კრეფა და ბიზნესი მაშინ და ასე შემდეგ. აი ეს არის ის საწინდარი, რომელიც უნდა განვითარდეს იმ დონეზე. სახალხო დიპლომატიის გარეშე არ განვითარდება. რაც მე ვაკრიტიკე ოცნება ამ წრეებში დავწერე თქვენ ეს კარგად. კი, რა თქმა უნდა. ხომ? ეხლა პირველი, როდესაც იმის გამო რომ ეშინოდათ ნაცების გინებისა, ხომ? წერდნენ
გამარჯვებული ასე ვთქვათ ინტონაციებით, რომ ჩვენ გავიგეთ, რომ სადღაც იტალიაში იმართებოდა ღვინის ფესტივალი, აფხაზები აწყობდნენ, მიგზავნიან აფხაზები აფხაზურ ღვინოს, არ დაგიმალავთ. Შემიძლია გაჩვენოთ, ხო? ესე. Და ჩვენ ეს ჩავშალეთ დროზე. ჩვენ მას აგაროვს ამის თუ მიიღო. რატო ჩავშალეთ? ან და მეორე დღეს ვკითხულობ, შვედეთში უნდა ეთამაშათ გუნდებს არაშემდგარი და რაღაც არა ასე ვთქვათ აღიარებული ქვეყნებისა, ბავშვების გუნდებს, ფეხბურთი. გავიგეთ დროზე და მივიღეთ ზომები. Შეკაი კაცო, შენი საკონსულო უნდა მუშაობდეს დღედაღამ, რომ შედგეს ეს აფხაზური ღვინის ფესტივალი, რომ ითამაშონ ცხინვალის ბიჭებმა და ბავშვებმა. იმიტომ რომ როდესაც ისინი დაინახავენ, რომ უფრო ახლო მეგობარი თუ ნათესავი, თუ აი ნამდვილი ძმა, ვიდრე ჩვენა ვართ, მათ არ აყავთ და არავინ სხვა გვერდში არ დაოდგება და ასე არ მოუვლის, ხომ? მანამდე აი ის საშინელი დანაშაულად ჩადენილიყო 1913-ში. როცა კიტოვანი მთელი ამ თავისი ჯარით გაემგზავრა საძარცველად, ხომ? ეს. შემდეგ ჩადენილი უკვე სულ სხვა სახელმწიფო დონეზე, სააკაშვილის დროს. ეს ყველაფერი დარჩა. პროცენტულად თიანგარიშეთ, რამდენი აფხაზი დაიღო ომში. ეს საშინელი ციფრია პროცენტულად. უამრავი. და ჩვენც ასე. კი. და განწყობა როგორია დღესაც, იცი, დიდ ნაწილში, რომ აი ქვიშას შევჭამთ, მაგრამ ქართველებთან ერთად ვეღარ ვიქნებ. არ არის მაცემთლა, არ არის. ზუსტად ვიცი. არის ნაწილი უკვე, არის ნაწილი და აი ამ ნაწილზე შეიძლება მუშაობა და რაც თავარია ეკონომიკა ხო წყალივით არის. ეკონომიკა კარგი სიტუაცია იქნება. კი, ეკონომიკა როგორი არ უნდა იყოს, შუღლი, მტრობა და რაღაცა, ეგ ისეთი რაღაცა რომ თუ შევიდა და ეს ნიღეობა ეკონომიკა სამუშაო ადგილები და ამიტომ ეს ძალიან სწორი განცხადება. აი ერთს დავამატე და სწორი. ეს კონცეფცია, რომელიც მე დავწერე ცნობილმა აფხაზმა, რომელიც საქართველოში იყო მისი ქალიშვილი ცნობილია, ჩაიტანა სხვათა შორის, გაატანეს და აფხაზებმა წაიკითხეს ეს ყველაფერი და მე ეხა ცოტა ძალიან ჩემთვისაც ეს ძალიან დიდი სტიმულია, თქვენ რომ ქართველი თუ ამას დაწერ და ვერ წარმოვიდგენდით. ამას მე გეუბნები დაახლოებით 10-15 წლის წინანდელა. მომეც და გამოვაქვეყნეთ ჩვენ ჯორჯიანთან. არა, ის შემოკლებული სახით გამოვაქვეყნეთ გაზეთშიც, მოგცემ ყველაფერს, იმიტომ არის მომენტები, როცა განსაკუთრებით ძალოვან სტრუქტურებს მე გავწერე, როგორ სტრატეგიული კვლევის ცენტრებში იწერება, ძალოვანი სტრუქტურა მანდამაინც ომი არ არის, სტრატეგია არის, სხვადასხვა ვარიანტები შეიძლება, ხო და ამიტომ რა არის ცი ამას უნდა დღედაღამე მუშაობა ერთი მიმართულება ხელისუფლებისა ძალიან კარგი ხალხის შერჩევა შეიძლება ვინც იმუშავებს ცხინვალში და აფხაზეთში და ჩვენ დიალოგის რეჟიმი ჩვენი სამინისტრო არაფერს არ აკეთებს ინტეგრაციის სამინისტროო ამას უფუნქციო სისტემა არა იცით როგორ არის არ შეიძლება ამის გასაჯაროება არ შეიძლება კი არ შეიძლება იქვე აი როგორც კი გაიგეს რა ხაზი ბიჭები ჩამოვიდნენ მაშინ ფეხბურთის მატჩზე ხო ბარსელონა იყო ჩამოსული. დიდი პრობლემები შეუქმნა. დიდი პრობლემები. არ შეიძლება გასაჯაროება. აი რომელიმე იცით მე შემთხვევით ვიცი, იმიტომ რომ ამ ადამიანებს მე ახლა რავი აქ აფხაზები ვინ ჩაფის თითქმის მოდის და სუპრაზე ვждებით ლაპარაკობ და საკმაოდ კარგად ხო იმ ინფორმაციას რაც ხდება. 5-ოდე წლის წინათ, 5-6 წლის წინათ. საფხეთს გძნობენ ისინი ძალიან დიდ წელს. პირდაპირ მეუნებია. აი კი არა, საკონალოთ ვინ ჩამოდიან იმათაც ანიმაშებია. არ შეიძლება გასაჯაროება. მაგას ვინ ჩამოდის სამყურო რუსეთის სპეცსამსახურები იმას პრესავდნენ. მაგრამ ბოლო პერიოდში ეს პრესი რუსეთიდან მოეხსნათ და თავისუფლად დაიწყეს მათ ჩამოსვლა. ხო, მაგრამ ამასაც ხაზი უნდა გაუსვათ. გასაჯაროება არ შეიძლება. აი ნახეთ, მაგარიც მოიყვა. მაგარიც ამაში დებს განსაზღვრულ კაპიტალს. კი ბატონო, დავით უკვე სიტუაციები იცვლება. შემაწყვეტინოთ რა. ესე იგი, მაგალის მოიყვან ძალიან საჭირო მაგალის. რა ხომ უნდა გაიხსენოს, ხო? როდესაც სააკაშვილის დავალებით ლომაიამ თბილისში ჩაატარა გალის რაიონის პედაგოგების შეკრება სამინისტროში, განათლების სამინისტროში. გალის ყველა სკოლის პედაგოგი ჩამოვიდა. და იყო ეს ტელევიზიით პირდაპირ, რომ აი ვიწყებთ ახალ ერას, სახელმწიფოები ქართული გექნებათ, აქედან მერხებსაც ჩავიტან, დაფებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ასე შემდეგ. და ისინი დახურა ყველაფერი. და მეორე დღეს ქიშმარიამ, რომელიც ასე უვლიდა ყველას იქ. კი ბატონო. უთხრა პედაგოგებს და დირექტორებს, ხალხო, პრობლემა გქონდათ ქართულ ენაზე? ხო არ გქონდათ. არა. სწორია. და არს გექნებოდათ. აი ეხლა ამ გუშინდელი აქციის შემდეგ ეხლა იქნება პრობლემა. აი მითხარით, რა გავაკეთო მე? მე ხო ვეღარაფერს ვეღარ გაგიკეთებთ.
ხელფეხი მოაჭრეს. კი, მოაჭრა. Da, nasotamisa partizanuri mozraoba. Da, შედეგი იყო ის, რომ გალელები როსტანკს ასხდნენ, როცა შევიდნენ 2008 წელს. აი აქ ამოვიდა ეს ყველაფერი. Იმიტომ რომ ახალებისგან იყო მესეჯი, ან შენ ჩემი ხარ და პარტიზანი ხარ და ნახმებს შადებ, ან მე შენ მოგწდები. Და როგორც მახსოვს, ქალბატონი მასწავლებელი ააფეთქა საქედან. კი, მახსოვს. კი. გესმით? აი ეს იყო და ეხლა სულ სხვა რამ არის. 5-6 წელს წინათ გაეროს ხაზით ჩავიდნენ ქართველი ინჟინრები, ერთი აღარ არის ცოცხალი ჩემი ძალიან ახლობელი. ყველაფერი გაუკეთეს. ეს ჰიდრონაგებობას ახებოდა სხვა რაღაცებს, არხებს, რაღაცებს, იმუშავეს დღედაღამ. გაიმართა სუფრა, არსად არ გახმაურებულა. ამ სუფრაზე, რომელიც აი ნამდვილი ძველი ტრადიციებით, ან იცნობდნენ ერთმანეთს ზოგიერთები საბჭოური დროიდან, ისევ შეხვდნენ. ითქვა მათ შორის, რომ თანდათან ჩვენი ხალხის უფრო დიდი და დიდი ნაწილი ხვდება იმას, რომ მაშინ რომ ვისროდით თოფს, არასწორი მიმართულებით ვისროდით. მაგრამ ეს არსად არ გაჟღერდა. აი ჩვენი ორივეს ტრაგედია. იმიტომ რომ ღიზის იქ, ისე ვეუბნებოდი, ჟვანია სააკაშვილს ვაფრთხილებდი, ვეუბნებოდი რას, რომ კრასნოდარის ოლქი არ არის ისეთ პირდაპირ დაქვემდებარებაში კრემლთან, კრემლის მხრიდან, როგორც არის აფხაზეთი. თუ მაინც და მაინც ჯარების შეყვანა გინდათ, კრასნოდარში რო შეიყვანო, შეიძლება 2-3 დღე ვერ არ გაიგო, რეაქცია არ. რეაქცია არ ქონდა და იქ ოდნავ რო იქ რეაქცია იქნება, მაშინა თვე გამზადებულები არიან და ეს ვერ გაუგიათ ჩვენთან. სად შეხვალ, რას გააკეთებ? ისეთი კონტროლია. აი ესეთ ვითარება და დაწყება საჭირო არის აი ესეთი თემა. აი სიმართლე გითხრა, ისეთ თემას ვეხებით, რომ მე გადასვლა არც კი მინდა, მაგრამ ამ თემას რო არ შევეხო, არ შემიძლია რა. აი რაც დღეს საქართველოში ახლა ხდება, ნუ არ ვიცი, ტრაგედია ჩვენი. სრული სიგიჟეა, მე მგონი პრეზიდენტი არ მიდის ამბასადორიალზე, უარს უცხადებს, ბოიკოტს უცხადებს ფაქტიურად საგარეო საქმეთა სამინისტროს, პრემიერ-მინისტრს, პარლამენტის თავმჯდომარეს და ყველა ელჩს. რა არის ეს? აი რა შეფასებას მიცემ ამას? ბატონო დემო, თქვენთან და ეს არის უკვე სახელმწიფო ტრაგედია, საზოგადოების ტრაგედია, რომელსაც აღრეულია ფასეულობათა სისტემა და ჩვენ გვესმის ხელისუფლების დონეზე, ოპოზიციის დონეზე ერთი და იგივე თემა, ავადმყოფი პრეზიდენტის თემა, რომელიც გახდა ერთი მხარისთვის თავისი პრობლემების მოსაგვარებელი. მოდი ასე ვთქვათ, ის ოპოზიციური სპექტრისთვის არის სააკაშვილის თემა, თავისი პრობლემების მოსაგვარებელი, თორე დასანახად არ უნდა სააკაშვილი. ჩასაჭიდებელი თემა. ჩაჭიდებული. ხელისუფლებისთვის ეს არის უნიკალური თემა, რომ საქმეზე არის საუბრობს და ოპოზიცია ამ უკვე კურსკროლისკენ მიმავალი ოპოზიციას ამ თემით ხო ბოლომდე მიიყვანოს. ჩვენ ხედავთ საზოგადოებას, რომელსაც აღრეული აქვს არც პატივისცემა აქვს საკუთარი სახელმწიფოსთვის, არა. მე ისიც კი ნახე სურათები ფერებში დალაგებული მერაბ კოსტავასა და სააკაშვილის, ესე იგი ეს რა, რა შედარებაა? ესე იგი მე დავწერე, რომ ესა ტრეხელობა, ეს არის უზნეობა, რატომ იგი თუ ჩვენ პატიმრობის დონეს ჩვენ უნდა ვიცოდეთ ადამიანური სახედო. მერაბ კოსტავამ რაც იმ საშინელებაში გაიარა პოლიტპატიმრებისა, ხო? აი თქვენ შეცანიშნავად იცით, დაიყო ის, ხო? და დღევანდელი ესე იგი მდგომარეობა ციხის სამონტყოფოში მყოფისა, თუ რაიმე მე მილიონედი ნაწილითაც კი ერთადერთი საერთოდ დაკეტილია კარები და გარეთ ვერ გამოდის, თუ რა ასრიშნავს? სასტუმროს ლუქსში ცხოვრობს კაცი. ამიტომ ციხეში სადგინახი, ახლა მე ვიჯექი ციხეში. რაც არის? თემურ ბოდიში რა. მე ვიჯექი ციხეში. მე ხო წარმოვიდგინე, რომ მე ზივარ, წევარ, ჯერ ერთი დაწოლა ჩვენთვის იყო აკრძალული ციხეში. მთელი დღის განმავლობაში ვერ წვებოდით. ლოგინში დაწოლის დრო რომ მოვიდოდა, თუ იმას ლოგინი ერქვა, რაღაცა აი ესეთი სიფრიფანა, ეს იყო რა ქვია, საბანი და ეს სიფრიფანა ლეიბი. იქ რო დაწოლა შემოვიდოდა ოლეგაფაცაცია და დაგლეწავდა ძვლებში ძლიანად. წარმოიდგინე ახლა რომ შემოდიან და საჭმელი შემოაქვს. ჯერ ერთი შკონკი იმიდან გაწოდებენ, რა ქვია, კარმუშკიდან გაწოდებენ ამ საჭმელს, ხო? ვიღაცა შემოვიდა და საჭმელი მოგაწოდა და შენ ეს საჭმელი ააყარე სახე. აი ახლა მან და ახლა ადამიანი მან ცოცხალი არ დარჩებოდა ფიზიკურად. ეს კაცი თუ ციხეში ზის, ძვირფასო ოცნება და მტავრობა, ჩასვით ციხეში. თუ არა და ახლა 500 კლავენას ასტურეში ყველა პატიმარმა რომ მოგთხოვოთ
მოხვედრა და ესეთივე საქციელი, საჭმელს რომ მოუტანე, თავზე დააყაროს ყველას, საწახვალთ მე კი ვხედავ, მაგრამ თქვენ ეთყობა ჯერ ვერ ხედავთ. გეყოთ ერთი ადგილი, ბოდიში თქვენთან, რომ ეს კაცი დასვათ ციხეში, სადაც მისი ადგილია. Da, să ați carcerșia, magisi, adgile, am sacțieli, zgam. Da, sacțieli, im, tanam șromle, baromeli, ce-mi sa hurebia, nici mi-te rom, mati, mova leoba. Da, da, așa, zic, proșe, urați copili, ihne, nai, mitharit, calbato nebia, zogia, halgaz, da, eco, zogia, isa, șalbo, sa, kisa, tota. Da, da, așa, va, im, halg, mager, sacțieli, rogori, armi, da, șeva, paso, im, te, zalian, cargat, vice, tatăl meu, Petre, kide, ce-mi, ucheti, snop, smat, ეს ტრაგედია მოსალოდნელი იყო მისგან. ხო, მაგრამ სალომე ზურაბიშვილის თამაშის არსივე. სალომე ზურაბიშვილი დაასრულებს თავის საერთოდ პოლიტიკურ მოღვაწეობას და თავის ავტორიტეტს გაანადგურებს, თუ ის დაუშვებს იმას, რომლის დაშვების უფლება არ აქვს. ჩვენ არავის არ გვინდა მიხეილ სააკაშვილისთვის, რომ ის ახლა რაღაცა მოუვიდეს და ცოცხალი არ იყოს და არა მოიხდის. Შემდეგ წავა იცხოვრებს იქ, სადაც ჩათვლით საჭიროდ, მაგაც პოლიტიკური მოღვაწის ალღო რო ქონდა და მე 3-4 წლის წინ, 2 წლის წინად გავიმეორე, თქვი რომ ჩამოდი. ჩამოიყვანე საუკეთესო იურისტები, ფული გაქვს, მიწტომა გაქვს, დაჭიქი, გაიარე ეს პროცედურა და თუ რაიმე დასამტკიცებელი არ უნდა გეშინოდეს, რომ დაგიმტკიცდება, თუ არაფერი არ არის მთელ ამ კომპანიას, რომ იტყვიან, მთელ ამ შენს შეურაცხყოფას გაანადგურებ და შენ იქნები სრულყოფილი პოლიტიკური ლიდერი. დღეს მიშა სააკაშვილის პოლიტიკური ლიდერობა ისევე წარმოუდგენელია მომავლის მოსურნე სახელმწიფოსთვის და ქვეყნისთვის, მაგრამ მშვენივრად მეცხრე წელიწადია, მე მგონი, ხო თუ 10 წელი გავიდა უკვე, ხო 10 წელი გავიდა, რასაც ოცნება ნაციონალურ მოძრაობას და მის ლიდერს უკეთებს უზერმაზარ რეკლამას. ჩვენ კარგად ვიცით 2012 წელში, რატომ მოიყვანეს, კიდე გეუბნებით, ილუზიები თუ გვაქვს, რომ ჩვენ ერთმა კაცმა, ასე იგი, როგორც არის გავცა, არა, ხალხის განწყობა მოიყვანა ოცნება ხელისუფლებაში და იყო კაცრი მოთხოვნა, სამართლიანობა. არავის არ უთქვა, შენ ეს დასაჯე, ის დასაჯე. სამართლიანობა ნიშნავს იმას, რომ თუ ვინმე დასაჯელია, უნდა დაისაჯოს. თუ ვინმე დასაჯელი არ არის და ვერ უმტკიცე, თემა უნდა დაიხუროს, იმიტომ რომ უკვე მის იბრალდება არის დანაშაული. ხელისუფლების დანაშაული რაშია, იცით? ერთი რამისთვის ზის კაცი ციხეში და გამოდიან ტელევიზიით იმ ცნობილ, ესე იგი, სამარცხინო ტელეშოუებში და სურათებს აფრიალებენ და ეს ჩაიდინა, ის ჩაიდინა. იმან რაცე არ ხდება წესიერ ქვეყანაში, თუ რაიმე ჩაიდინა, მაშინ ბრალდება უნდა წაუხენო და იმისთვის უნდა იჯდეს და არა იმისთვის, რაც ზის. ამიტომ ხელისუფლებას ცოდავს, სააკაშვილმა რაც ცოდვა იგდღო თავის თავზე, კიდე გეუბნებით, ნამდვილად არა ვარ მე მის მიმართ ძალიან კარგად და ისიც მისგან იყო ჩვენი კარგი ურთიერთობა. გარკვეულ დრომდე ვიყავით, კი იცით როგორი იყო, სადაც კი მიდიოდა, არსად არ ყოფილა, რომ არ დაერეკეს, რომ არ ყოფილიყავით, არის კონფიდენციალური სუფთა ადამიანური საუბრები ჰქონდა ერთი ერთზე. მე ვუთხარი, რომ აი კიდე გეუბნებით, ადამიანური თვალსაზრისით დაიღუპები. რატომ დაიყო? ჩვენ შორის იყო 15, რასაც შენ ლაპარაკობო, მეჯერ არ მიფიქრიაო, მითხრა. მე ვთქვი, დაიღუპებ, იმიტომ რომ ამ ხალხით არ შეიძლება მოსვლა ხელისუფლებაში. არ შეიძლებოდა იმ ხალხით მოსვლა ხელისუფლებაში, მაგრამ ყველაფერი გადააფასა ზედმეტად. ასაგები. აი ეს არის უბედურება. სადმე იცხოვროს ღმერთმა 1000 წელი აცხოვროს და იყოს ოღონდ ეს მარაზმი სახელმწიფოს უნდა როგორმე მოსცილდეს რა. პრეზიდენტის საქციელზე მინდა შეგეკითხოთ, დღევანდელი პრეზიდენტის. იმ პრეზიდენტის, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა თხოვა. დე. რომ იქნება აირჩიოთო. მე ყველაფერი ვიციო, რა შეცდომებს დაუშვით, ისიც ვიციო, ყველაფერი ვიციო. მაგრამ იქნება ისევ სალომე აირჩიოთო. ან რატომ დააყენეს ეს კანდიდატურა? ან ეხლა რა თამაშს თამაშობს ქალბატონი სალომე, რომელიც, როგორც ინფორმირებულები ვართ,
საკმაოდ კომპეტენტური წყაროები და მზად არის რომ თუ სააკაშვილი მას მიმართავს შეწყალებით, შეწყალებას მოაწეროს ხელი. Ну, ის რომ სალომეს პრეზიდენტად წარდგენა, ასე ვთქვათ, შეცდომა აღმოჩნდა, ეს ჩანს ახლა ფაქტი არის და ამას ჩვენ ვერ გავექცევით, იმიტომ კი არა რომ მას რაღაც სადაც საკითხებზე თავისი პოზიციები აქვს და ეს ბუნებრივია ხო პრეზიდენტი არის და შეიძლება ჰქონდეს თავისი პოზიცია და მაგისთვის არსებობს ეს კონსტიტუციური წყობა რომ რაღაც საკითხი შეიძლება გააპროტესტოს ვეტოს გამოიყენოს მეორე პარლამენტმა დაძლიოს ვეტო და ასე შემდეგ მაგრამ აი ისეთ რაღაცებს აკეთებს ეს ადამიანი ხო განსაკუთრებით აი ამ სააკაშვილთან მიმართებაში ხო წარმოუდგენელი ამბავია აი ეს დემარში რომელიც ახლა და საბოლოოდ დავიდა ასე ვთქვათ სკამის არ შეთავაზებაზე თუ რაღაცა ნუ არ ვიცი ახლა ამას რა ქვია რასაც ყოველ შემთხვევაში პრეზიდენტის ადმინისტრაციამ ასეთი განცხადება გააკეთა რომ პროტოკოლი დაირღვა და სკამი არ შეთავაზესოდა ახლა მისულიყო რა ქვია სტომაზე ელჩები რომელიც საერთაშორისო პრეზიდენტის მიერ ინიშნებიან ეს ელჩები კაცო და ახლა ამაზე მეტი უპატივცემულობა რა შეიძლება იყოს ინსტიტუციისადმი რომელსაც შენ თვითონ ნიშნავ ხო და ეს ხალხი დღედაღამ შენს ქვეყანას წარმოადგენენ მსოფლიოს ნებისმიერ კუთხეში ხო ძალიან დიდი გულისხმობა არის საზოგადოებისა არ დაგიმალავთ და განსაკუთრებით აი მე დღეს ალბათ ერთი ათეულობით სატელეფონოზე არი მქონდა იმ ადამიანებისგან რომლებსაც შვილები დაუხოცეს პირდაპირ მნიშვნელობით წინა ხელისუფლებაში გალაქსია საპირებს პრეზიდენტის სასახლესთან. დიახ და იმ მე მოუწოდე კრიმინალზე არ შეიძლება. სამ საათზე აქციას ორბელიანის მოედანზე სადაც პრეზიდენტის სასახლეა იმის უკანა მხარეს იქნება ეს აქცია რომ იქ მოვიდეს ჩვენი საზოგადოების წარმომადგენლები და დააფიქსირონ თავის პოზიცია იმიტომ რომ მეორე მხარე ვისაც ასე ვთქვათ წარმოადგენს ეს რა ქვია მესამე პრეზიდენტი სააკაშვილი რომელიც წამოწოლილი არის იქ რა ქვია აპარტამენტში აი ხო ხედავთ აი სოციუმი არ დატოვეს საქართველოში ვისაც არ დააწერინეს ვისაც არ მოაწერინეს და ჯერ კიდე ვინ არის ეს ადამიანები კაცმა არ იცის რა შეიძლება 2-3 იყოს ცნობილი სახე და დანარჩენი სახელი და გვარები მე მაგალითად მაინტერესებს და წავიკითხე და ქალების ერთობლივი ხელმოწერა და ეხა სხვათ არ ჩამომართვა მაგრამ რაღაც ნაცნობი სახელი და გვარები ვერა მოვიკითხე იმაში და ახლა ასეთი სახელი და გვარები შეიძლება მილიონი რატო ეკაბესელი აწერს ხელს და გედი ფოფხაძე ქალების იმას გედი აწერს ხელს არა ქალებისას არა იქ ზოგადი ის რო იყო განცხადება მარტო ქალების ხო არ არის ყველაფერი ეს მათი პოლიტიკური შეცდომა ნუ ეს არის წარმოუდგენელი ამბავი რა რომ ესე იგი ყველას ვისთანაც კი რაღაცნაირი შემხეულობა ჰქონდათ და უფრო მეცაც გეტყვით ალბათ ამ ადამიანებთან აქვთ მათ რაღაც ისეთი ჩადებული ბჭყალებში რომის არ გამოვლინებისაც ეშინიათ ალბათ ამ საზოგადოების ამ მნიშვნელოვან რაღაც ნაწილს რომელსაც აიძულებენ რომ ასე თავის ჭკუაზე გაცო შეიძლება რომ ყოველდღურად ხან ერთი სოციუმის წარმომადგენელი მეორე მესამე წერენ ამ განცხადებებს ეხლა უკვე იქამდე მივიდნენ რომ მსოფლიო საზოგადოებას მოუწოდეს ხო ხედავთ 4 იანვარს მთელი მსოფლიო გამოვიდეთ მიხეილ სააკაშვილის პატრიარქის ხო დაბადების დღეს და უნდა დაამთქვიოს რაღაცა აი ხო გეუბნებით ყველაფერს აკეთებენ იმისათვის რომ ამ ქვეყანაში რაღაცა გასკდეს რაღაცა დაზიანდეს ისე რომ ასე ვთქვათ უკან დასაბრუნებელი და მოსაბრუნებელი აღარ დარჩეს ამ ქვეყანას რა და დარწმუნებული ვარ ახლა ჩვენი ხალხი გონიერი არის და ასეთ შეცდომას ჩვენ არ დაუშვებთ მაგრამ ერთი კი არის და ვეთახმები დემურის და პეტრეს რომ ეს მაპატიეთ ეს ვახხანალი უნდა დამთავრდეს რა ვიღაცამ უნდა დაამთავროს ხელისუფლება იმიტომ ავირჩეთ რომ უნდა დაამთავროს და რატო არ ხელისუფლება უნდა დაამთავროს უნდა დაამთავროს რაღაცებს აპარო ყველა პასუხისგებლობა ამ შემთხვევაში არის ხელისუფლებაზე მიშა სააკაშვილს სიტუაციაზე ვლაპარაკობ ისევ როგორც ნებისმიერ პატიმარს რომელიც არის საჯარო ასულების სამსახურში რამე რომ მოვიდეს ამაზე არის სახელმწიფო პასუხისგებელი ოღონდ ну ის უნდა ასრულებდეს იმ ვალდებულებას რომელიც უნდა ასრულებდეს პატიმარი ის არასრულებს ამას ხო ხედავთ როგორც იქცევა ერთხელ ეს დავამატე მხოლოდ
Raime romohtes sakartveloshi ertadelti damnashave ikneba sakartvelos dghevandeli khelisupleba romelic momavlis tsinashe chaiden damnashav tu ar sheudzlia situatsiebis martva amistvis arsebobs gadadgomis mekhanizmi da მოიძებნება სიტუაცია ის თქვი დემო პატიმარი უნდა იქცეოდეს პატიმარივით როგორც პატიმარი უნდა იქცეოდეს პატიმარივით ის თვალისინებს და არა ის როგორც პატიმარია ის იქცევა უნდა მოაქცევინო ხო რა თქმა უნდა უნდა მოაქცევინო მაშინ უნდა გადაიყვანო იძულებითი მკურნალობის რეჟიმში ვალიდელი აქცია რა არის იცით აი უზნეობა იმ ხალხიცა რა შეიცით ხალხი იმ შვილ მკვდარ დედებს რამდენი 1-10, 2-10, 3-10, 4-10, 5-10, 6-10. 100-10. ჰა? 100-10. 100-10. ყოველ წელს 100-150-მდე ახალგაზრდა ფიქრში. ამ ადამიანებმა და ქუჩაში ყავთ 125 ვაჟკაცი ჩაცხრილული, რომ ტყვილა მოკლეს. ჩემი აზრით არასწორია და მე ვიყავი ზუსტად იმ კამერაში ბიჭი, საიდანაც ხედავდი რეზბანეცას. ყოველ საღამოს ორი კათაპალკა გამოდიოდა იქიდან. და იმას არ არის. რა, სად მიდიოდა ეს ფრები? ზოგს საერთოდ უპატრონო მიცვალებულებად აღხავდნენ. და უფრო მეტია რაოდენობა და იმას არ არის არ ითulis რომ აი უკვე კვდარი რო იყო ფაქტიურად, კვდარი, პატიმარი და წინა საღამოს გაუშვებდნენ, აი მას გაუკეთებდნენ, რა ქვია, პატსამატრო ადგილიდან გათავისუფლოს და ორი დღის მერე სახში მოკვდებოდა. უკვე ის ციფრს არ ეწერებოდა. გაიგეთ? და ამას თუ დავითვლით, ხო ეს არის კატასტროფული ციფრია რა, კატასტროფული და უბრალოდ იქამდე არ მივიდე საქმე, მე ისი არ მინდა რომ აქამდე მივიდეს, რომ ისეთი ღელვარება არ გამოიწვიონ აქ საზოგადოებაში, რომ მე ხო, მე არ ეხვეწებოდნენ ამ ხალხს, რომ ხმას არ ამოიღოთ, ოღონდ აგვანებეთ თავიო, რა, იმიტომ რომ მართლაც ახლა მოთმინებასაც აქვს თავისი, ასე ვთქვათ, საზღვარი და ეს ადამიანი გასათ არ გამქრალა, კაცო. ციმდელიანის საფლავი არ აქვს, იმას წაიღოს და იმაში რა ქვია, ზღვაში ჩააბა ეს რა ქვია და ჩაძირა და ფერზებში აჭამა და ხო და ღირსების ორდენი ჩამოკიდა, ვიცეს გააკეთა აი მაგ რა ქვია რა. კარგით რა ახლა რა ბოლოს და ბოლოს. ჩიქოვანი გვარად. სიცხვილი. ბატონო პეტრე, აი თქვენ როგორც დიპლომატს და სახელმწიფო მოღვაწეს, რომელსაც საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს, პრეზიდენტის საქციელი რას ნიშნავს? ქალბატონი სალომე ზურაბიშვილის. ეს დემარში რამ განაპირობა? ეხლა ჩვენ ხედავთ, რომ დიდი ფული დატრიალდა სააკაშვილის გამოსაშვებად. რაღაც გეოპოლიტიკური ძალებიც არიან ჩართული აქ, ხო? ეხლა პატარა ბავშვები არავინ არ ვართ, ხედავთ ხო რაღაცა? ამერიკის რაღაცა ძალები, რუსეთის რაღაცა ძალები, რაღაც საქართველოსი რაღაც ძალები ამოქმედდნენ იქ ევროპარლამენტში. ეხლა ეს რო რაღაცა ფინანსური რესურსების გარეშე ხდება ესეთი აქტიურობა და CNN-ში სიუჟეტები ხდება და Washington Post და New York Times სტატიები ხდება, ეხლა პატარა ბავშვები არა ვარ და ვიცით რადგან სამის უკან, ხო? ერთი პოლიტიკური ინტერესი და მეორე ფინანსური ინტერესი. ამ ძალების ვინც აქტიურობს, ხო? და რასთან გვაქვს საქმე? სინამდვილეში გვაქვს საქმე იმასთან, რომ პოლიტიკური ძალები არიან საქართველოს ხელისუფლების ცვლილებით დაინტერესებული და უკვე როგორ გითხრათ, ის რა ქვია, გადამწყვეტ შეტევაზე გადავიდნენ, თუ უბრალოდ სააკაშვილის ოჯახმა ფული ამოქმედა, რომელიც მრავლად იშოვა სააკაშვილის მართლობის პერიოდში? ოჯახმა თუ თქვათ, კეზერაშვილის სახელზე რაც ფულია, შემთხვევითი არის, რომ კურტ ბოლკერი ძალიან ცნობილი დიპლომატი ხდება კეზერაშვილს. ახლა მისი ცოლი ვინც არის, ვიცით და კი ბატონო. კვესიტაძე. ეს ნაკლები ქალბატონი არ არის, ქალბატონია ხო, როგორც ამბობენ. მაგრამ აი ნახეთ, ეს არის მინიმუმის მინიმუმი, რაც ხდება. ეს არის ძირითადად ხმაური რეალური მოქმედების გარეშე. იმიტომ რომ მთელი პასუხისგებლობა ამბობ. არც ამერიკის კონგრესში, სენატში, ორივე პალატაში, არც საფრანგეთის ეროვნულ ასამბლეაში, არც ევროპის სხვა ქვეყნების პარლამენტებში თუ მთავრობებში შესანიშნავი ვოიაჟი ქონდა ჩვენი პარლამენტის თავმჯდომარეს პაპუაშვილს, უფრო პრობლემა და ყველა ხარდაჭერა ხომ? სააკაშვილის საკითხი საერთოდ არ ადგას. ერთი წელია ჭიდაობენ და რაღაცა ცდილობენ თანამზრახველები და არა ხარდამჭერები. აი ვინც ამას აკეთებს ბერბადგანს, უფრო ზოს სააკაშვილი ვიდრე ნებისმიერ სხვა ადამიანს, ვინც თონდას აი თქვენსავით რაღაცა რეალური ფიზიკური ზარალი ნახა, ხო? ეს. მაგრამ თანამზრახველები არიან, ხო? და აი ეს თანამზრახველები იმ ბოროტ მოქმედებებში რაც ერთად ჩაიდის. კი, და ეს არის ორგანიზებული დანაშაული, რომელიც გას. დანაშაულია სააკაშვილის უკან,
ეს ნამდვილად ასეა. Amit are sahipatul, ki baton lideri verga htevaram, erti gavides garet, da Ucraina și amo ostavi, da mere nahet rats amo veikedan. Echon nahet, ai am ponze, me, scot, is imponze rod sa samden, erti slișem, da vermia hcia simas, rom, ert romelime organizația smains, da e sahedevina sa ca și fili polit patimrat. Arcertma, Bokeri politvatimari da. Ho, mara, nu bokeriebi itqvian. Da potigebi da kubilusebi tkva. Jer aru tkviat, bokeriebs da ekhla ro tkva na didi ambo. Ara tkva, ho, ho, es. Magram aragi aris politvatimari. Samagierot. Iseti khmebi, rogorisa Anders Wimbush-shi shestanishnai metsnieri, ramdeni 10 tseli meti iqo radio tavisprebis, as tkvat khenzvaneri, tsigdebi ak sakartveloze, Saakashvili patimaria da unda ijdes sikheshi. Teli soplios gasagonat, Americii schmis ambopses adamiani. Holo cartul meu halk munda daivits hoses adamiani, gadașalos, furceri de ganagzos, quernis mșenevlob, ramdeni aeseti, rodavits hoarbe copadro. Esmit, aeseti vitareba, amponze, mepirodat. Arbeli, vitit quende, vitit meda, vitit totva. Iari, amcut hitat, movicocilet, helizul. Ai mimic trebuie de ragamosavali, ragamosavali. Imatim hari, electronul, medit, aleges, telim, soplio, vitom. Vitom. Sopliora. Sopliora. Sa televizio, revoluția, sa scobel, medit arapeli. Sopliora. Maxo sa echla. Ara, nu, asta e ce ne vedem. Televizio, televizio, AGTV, ami sa se toată. El pa esi, ko ciamosoli, huargonia, trovinme, soplio, și a interesat că nici să acași fi. Să de trom aravis. Vici metki magram. Ce în sat scol macure bels. Cum veub nebe. Ai am asistat pe kit hevet. Gamosavali rari. Rugur gaci an urde. Srodis dam tau deba. Dresve metki. Arucuro tim arhevs. Să ai tu tema unde da huru. Cheli suplă. Cu cea și iaret. Vin me la para cop sama ze. Transport. Ce mi-mi sa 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 Asurom, es asti vitareba da, rato pikrot rom sheiqares prezidenti. Me ara makes informatsia, ara da arazros, tkva kalbatoma salomem. Daba razetsola mas. Ki, zetsola aris, ra tkva unda. Zetsola aris natsebis khridan rom mis khelshe qvelaferi. Shevaxseneb qvelas, ro eses morigi blefia natsebisa, sheqaleba sheileba. Kholot im sakmeze mogexsenebat, razedats ukve ganacheni dadga. Gavige mara ubrolot da prezidents arz da uceria tan arz da uceria ganxadeba sheqalebaze me mgon nadre saidan modis es informa mara faktia ro ekhla khval aktsia salome zurabishvilis tin ro kriminali ar sheiqalo zalyan kargi ro aktsia magram nakhit tu ari tsqalebs mashin aktsia ratoa ratoa da khalkhi uqurebs imas rom gosilidze ro gamva da tsava ekrani da ramto sva gamodis igi imis ganxadebit ai mai scris de schiatulis? Schiatulis. Salome sacțieli. E ce psargi ce? Calbatoni Salome sacțieli. E ce psargi ce? Narativi. Ragața. Roșețul am calbaton marat. Europul i-a ajutat ce am uvidă da. Schiamul martule bit mi dise. Chiar Espanășii da, foi tăsia, da, mazet cerda. Espanăzii și parabuli Hemingway. Ozas, da, gestes. Și dat gătile bi didim niște lobax, da, rezonanțe. Vidre realdor sacmesta, es mogex ne betes. Es cuțirs, cum? Ozas, da, gest. Ait cuat ragas, ait cuat mivi da, ver mivi da ragas, amazem celoba. Ce întvis gătile bi trom niște lovanie. Rom am denit orice azemetia, me vismen, tu prangulat. Tu inglesurat, calbatoni salome gamosflips, saeta șoiso televizie, BBC, cotu, saprangetis televizie, cotu sva, roca chadis. Esi cu 16 ani gamosflips, rashedav sa Europa, da, da, sa vleti. Roca cartul saks, haos, kali prezidenti. Esam regionistvis, mainz da mainz, șorli brivi ramarari. Azerbaidjan haos, viceprezidenti calbatoni. Magram is soli Aliyevis, kho? Kho, soli gari, mara, zan gavleniani kalbatoni. Kho, es sva sakme, magram. Chelova prezidentze aranaklebi gavleniani. Magram. Ik tkvat sva chamotvalot eseni. Sad sad iqo kide Baltispiretshi ki, Baltis kveqnebshi ki da chventan. Meore. Am saobrebshi
იოტისოდენ არ ყოფილა რომ რაღაცა ჭtildeი მიეყენებინა საქართველოსთვის. ან და თქვა თეთქო რომ რაღაცა ავტორიტარული რეჟიმია, ან ფარდის ავტორიტარული ფიცემსავს ბოლო მაყურებს აი თქვენ როგორც დიპლომატ ადამიანს. პრეზიდენტი რომელმაც დანიშნა ელჩები რა მოხდა ისეთი რომ არ მივიდა ამბასადორიალე შეკრება არ ვიცი ჩვენ შეიძლება რაღაცა მართლა დაცული იყო და ხალბატონი ხალბატონია რაღაცა თქვა თეცყნა მე კი არ ვამართლებ შეიძლება შეიძლება მაგრამ არ ვანიჭე საბავშვო ბაღი ხო არ არის ხა შეიძლება ინა პრემიერის სამზარეულში მაგრამ პარლამენტის თავმჯდომარეს ეცყნა ნინიას ბაღი ხო არ არის ვერ გავხსნით პოლონეთში ბავშვს როგორ ავირჩიეთ ყველას გვახსოვს ხო მე არ ვაგვიდი პარლამენტში არ მიმიცია ხალბატონის ალუბეში სხვა მეორე ტურში გამოვიდა ბიძინა ივანიშვილი და ლავის ცრემლებით გვეხვეწა რომ როგორ თესკლა ეს აირჩიეთ და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ვაშადის არჩევა ხო გასაგებია არჩევა იყო. მაგრამ ეს ხალბატონი ხო უნდა გძნობდეს ამ პასუხისგებლობას ხალხისაგან. და როგორ შეიძლება რომ აირჩიე არ მივიდეს? ხო, გამკითხავ წელში მივად გამოგუტები, რა მიდგომებია? ვერ გა არის, აი მე გასახმწიფოებრივი მიდგომა. მე გეტყვით, მე შენახვედრიც ვარ, რა თქმა უნდა, ხალხთან სალომესთან ვიცი ბიოგრაფია ვიცი. ჩვენი ოჯახები ნიკოლაძეების მხრიდან ესე იგი 150 წლიანი მეგობრობაა და საფრანგეთის მოქალაქეა. ფრანგი დიპლომატი იყო მაღალი დონის, მათ შორის საპატიო ლეგიონის ასკოთ ორდენის კონე ხალბატონი და სხვა. აი ეს რო საფრანგეთი, რომელიც არის უშიშროების საბჭოს გაეროსი, მუდმივი წევრი, თავისი ვეტოს უფლებით. გესმით? აი ეს როცა ზის ადამიანში და ჯერ კიდევ საფრანგეთის მოქალაქეა ხო ეს გარკულ კოლიზიას ქნის ჩვენს რეალობასთან მაინც რჩება ფრანგული გავლენები რაც არის არის აბა საფრანგეთის პრეზიდენტი რომ მისულიყო სადმე ან არ მისულიყო გესმით ეს პრეზიდენტი მისთვის სულ სხვა რამეა ეხლა აქ რა ხდება სააკაშვილმა დატოვა махинзе махинзе ჯერ მოვდა გამოსრულებული არ არის ინსტიტუცია საერთოდ ინსტიტუცია რომელიც არის არა საპრეზიდენტო რესპუბლიკა რომელიც არ არის საპარლამენტო რესპუბლიკა რომელიც იყო ზე პრემიერმინისტრული რესპუბლიკა რომელიც არ არსებობდა და ნახეთ კოლიზიები ჩვენი პრეზიდენტი რომელსაც ნულოვანი უფლებები აქვს პრაქტიკულად გარდა უზნაესი არბიტრისა თქვათ და წარმოადგენს ფუნქციისა მხედართავარი მაინც არის ესმით? ხო, მაგრამ ეს უკვე ამ ხელისუფლების დამსახურება, კარგად რო არის ესმით, ინსტიტუტები დაბალანსებული. არ მოკიდეს ხელს, არ მოკიდეს ხელს. ხალხებრო, ხედავთავარ და სარდალია, როცა ომი აღმერთი ომი ღმერთმა გვაცილოს. ეს ყველაფერი დასრულდება. მე ერთი კითხვაც მაქვს ყველასთან. და დასრულდება შემდეგი ვადის დროს, როცა უკვე პარლამენტი აირჩევს პრეზიდენტს და სხვა კონსტიტუცია იქნება და ამას არ ვანიჭებდი, რომ ჩემთვის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი იყო, რომ რას კი მოვისმინე ჩვენი პრეზიდენტის გამოსვლები, ნუ როგორი ფრანგული მოგეხსენებათ და ინგლისური არანაკლები ხო, სხვა ენებიც ციცის. ეს იყო შესანიშნავი საქართველოს, ეს იყო საქართველოს წარდგენა, როგორც ჭეშმარიტად, საუკეთესო გაგებით ევროპული ქვეყნისა, რომელიც დამდგარია აი ამ გზაზე. და არავით არი თქვა მინიშნება იმაზე რომ რაღაცა თქვა რასაც იყენებენ რომ ვითომ ფარდის მიღმა ვიღაცა ვიღაცას მართავს. კარგად უთხრეს ახლა გახარიას მარიონეტები მარიონეტებიო და თვითონ რო იყო პრემიერმინისტრი. იყო მარიონეტი, აი წე გამოვიდეს და თქვას, გზნობდა და არისო? რა? აი გამოვიდეს და თქვას, იყო თუ არა? ხო, მაგრამ ერთი რაღაცა მიკვირს ყოველთვის, რომ აი დაუშვათ ბიძინა ივანიშვილმა მარგველაშვილი აგორჩევინა. გახსოვს ერთი წუთით რომ ბოდიში რომ დაუმთავრებინეთ შენ. აგორჩევინა მარგველაშვილი გითხრა რომ თუ არ აირჩევთო საერთოდ წავალო საქართველოსდანო მარგველაშვილი აღმოჩნდა რაღაცა გაუგებრობა ხო სრული. აგორჩევინა სალომე ზურაბიშვილი და ესეც რაღაც მაგ მიმართულებით მიდის. პრეზიდენტის კამია ეგეთი რაღაცა მნიშვნელოვანი რაღაცა გადახრის მიმართულებით თუ რა ხდება ბატონო დემო თქვენ მიწა არა აქ ხდება მარტივი რამ ეს არის აბსოლუტურად შერჩევის და შერჩევის არა მარტო ადამიანური თვალსაზრისით არამედ ინსტიტუციონალური სისუსტის ბრალი როდესაც ერთად შეუძლია ქვეყანას თხოვოს რომ ეს აირჩიო ის აირჩიო ამ დროს კონსტიტუცია არ არის სახელმწიფო ინსტიტუტები არ არის დაბალანსებული, ანუ შეკავება გაწონასწორების მექანიზმები არ მუშაობს. აბსოლუტურად არ მუშაობს. სისტემა, რომელიც ჩამოაყალიბა საქართველოს რაც გაკეთდა,
ის კონსტიტუცია, რომელიც იყო 95 წელს, ხო, მიღებული უზარმაზარი კონსენსუსი, იქ ჰქონდა ორი ნაკლი, მას ის იყო ძალიან მაგარი კონსტიტუცია, იმიტომ ყველა ინსტიტუტი დაკავებული იყო 50-50 და პრეზიდენტის ინსტიტუტი თუ გააფრენდა პარლამენტი, ჩვენ თავიდან ბოლომდე ბლოკავდით მას და თუ პარლამენტი გააფრენდა პრეზიდენტის ინსტიტუტი ბლოკავდა მას. Თავრობა არ იყო განსაზღვრული და არ იყო ტერიტორიული მოწყობა. იმას მეტი არაფერი საკონტროლო მექანიზმი იყო ჩადებული კონსტიტუციური ორგანო და არა ბლეფი ახლა რო არის პარლამენტის სისტემაში და საერთოდ მოსპეს განადგურეს სახელმწიფო კონტროლის სისტემა, რომლის გარეშე ბიუჯეტში რა ხდება კიდე გეუბნებით შემტერს, ხო? ამიტომ ეს არის ბიძინა ივანიშვილის შეხედულებების მცდარობის შედეგი, ერთი შეცდომა, მეორე შე გახარია რა განცხადებებს აკეთებს, ნახეთ, გახარია საერთოდ არ უნდა ჩანდეს დღევანდელ ასპარეზზე. პირიქი ჩანდეს რა. ჩან და სად უნდა მიადო ხელი, როცა ყველგან არ იყოს საკადრო შეცდომები, იმიტომ რომ არც ერთი პარამეტრებით ეს ადამიანები, ერთადერთი შეიძლება ქალბატონი სალომე იყო, იმიტომ რომ მას დიპლომატიური უზარმაზარი ბექგრაუნდი აქვს. სახალხო დამცველზე რო ავიღოთ, მე მახსოვს სახალხო და როგორ შეიძლება პოლიტიკოსი დათანხმდე? უცნერო აბი მე დიდის ამბით ლონჯარია და როგორ შეიძლება დათანხმდე? დაიწყო კრიტიკა. ეს კატასტროფა იყო. ბოდიში ზვანამდე ეს იგი ლონჯარიას თემა ხო ეს ნუ მაშინ ნორმალური არასამთავრობო ორგანიზაციის ერთ-ერთი ლიდერად იყო და როგორ შეიძლება ეხლა სოროსის მიმართულების ადამიანი ნორმალური იყოს? მაშინ ასე ბატონო ქვეგან მიყვის ერთ-ერთი განსხვავება. შემდეგ აი ამ ხალხმა ვინ ჩამოთო აღარ ჩამოყვები აი გაიშეცდომეს თავი რა მოკლედ რა ეს ნორმალური არასამთავრობო კი არა მაპატია არამედ აი ორესია ლუციევიჩმა ჩეტემ ჰაუსის შესანიშნავმა მეცნიერმა და ასე თქვა ანალიტიკოსმა აქ მუშაობის შემდეგ დაწერა წერილი უამრავი ნუ სამეცნიერო წერილი როგორ დავასრულოთ ენჯიოკრატია საქართველოში ენჯიოკრატია ენჯიოკრატიდან რომ მოყავს ადამიანი ხო ჩათვალე რომ გაგკეთდეს მე მინდა შეგახსენოთ სხვა რამ იცით შეგახსენოთ რომ საკადრო შეთხმები დაწყებული ეროვნული მოძრაობა რო გაჩნდა და მე ბალავაგიდან რო გამოიმარჯვა კატასტროფული, ხო? კი ბატონო. გრძელდება დღემდე. ისმის კითხვა, რა შეა საქმე, იცით? რაშია, ეს არის ყველაზე საინტერესო. საქმე ისა, რომ ჩვენი საზოგადოების სტრუქტურა და სტრუქტურული ფაქტორები, ხო? ახდენენ პოლიტიკური ჩვენი მთელი სპექტრის და პროცესების ფორმირებას და პირიქით არა. იმიტომ რომ ძაღლი კი არ აქნევს კუდს, კუდი კი არ აქნევს ძაღლს. კუდი აქნევს ძაღლს. კი, ხო, ხო გესმით? ძაღლი აქნევს კუდს. ამაში მაპატეთ და აი მე მითხა ყველა შეგახსენოთ ბიძინა ივანიშვილმა თავისი ძალიან ცნობილი და პოლიტიკოსთვის სრულიად წარმოუდგენელი გულახდილობით და გულწრფელობით ტელევიზიით თქვა აი მეკითხებიან რატომ ქალბატონი სალომე და მე რა თქვა შეგახსენოთ ყველა შევახსენებ მოყურებელს კვირიკაშვილს სახე არ ქონდა აი რუსულად თუ იყო ნანიომ ლიცენიებოდა როდესაც მითხრა რომ ყველა მისმა კანდიდატმა ვინც ყავდა შერჩეული პრეზიდენტობაზე ყველამ რიგრიგობით უარი უთხრა ყველამ თქვა ბიძინა ივანიშვილმა და რატომ თქვეს უარი იმიტომ რომ არავის არ უნდა და აი მტალახის სროლისა და ქვების სროლის მოთფინება მთელი ამ მასმედიის რაც სააკაშვილი და იმეთ ხელში იყო რაც ახლა მოდის ქალბატონ სალომეზე და ამ ქალბატონმა ეს შეძლო აი ასე. საინტერესო შეფასებაა. ეს ხა ბიზნა ივანიშვილმა, იცით? და რატომ თქვა იმ სამ ადამიანმა კატეგორიული უარი რაზე? საქართველოს პრეზიდენტობაზე. გასაგებია. მე ბიზნა გურცველი იყო და გურცველი ამ თემას რო არ გამოვეხმა, რო არ შემილა ხა. პირველად ბერგულიანის კვლელობა. დიახ. ჯორჯენტაინსმა დაწერა. მე რა გაშუქა იმედმა ეს ყველაფერი და ჩემო მეუღლემ პირდაპირ დაწერა ესეთი სტატია ნანა გაგუამ ცნობილმა ჟურნალისტმა და ამ ტელე მთელი ჰოლდინგის დამფუძნებელმა ჩემთან ერთად თქვა დაწერა ესეთი რაღაცა მერაბიშვილო დაიჭირე შენი ცოლი პირდაპირ რაც მოხდა ირინა ენუქიძე მოვიდა და მითხრა არც ერთი პრესა არ აშუქებს სინამდვილეში რა მოხდა ტელევიზიები ხო საერთოდ დაბლოკილია რომ თითქოს სვანურ ვენდეტასთან იყო
დაკავშირებული გვირგვლიანის მკვლელობა, როსვანემ ერთმანეთს დახოცეს და ამის შემდეგ და მაშინ დაწერა ჯორჯიან ტაიმსმა, ფაქტიურად ეს მაია მარგველანი იყო ჟურნალისტი, რომელსაც დავავალეთ ჩვენ და დაწერა უნიკალური სტატია, რომელსაც მოყვა უზარმაზარი სკანდალი. მე მგონია, რომ ჩვენთან პირდაპირ სპეცრაზე შემოვიდო და ამიტომ ნანა პირდაპირა იყო თავის თავზე დათხვა, რომ ვანომერები დააგვიანდათ, მაგრამ მერე ხო შემოვიდნენ. Mere, rău cum unde știi? Da, magazinul unde? Mere, știi unde este? Ești agro? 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 Ești თვითონ აცხადებს ესეთ რაღაცას, გუშინ განაცხადა, რომ სანდრო გირგლიანი არავის მოუკლავს, რადგან იარაღი მისი სიკვდილისას არავის გამოუყენებია და ის არეეთიკურად მოიქცა სუფრას და რომელზეც ვანო მერაბიშვილის ცოლი იჯდა, რადგან ორ კაცთან მივიდა და საუბარში ჩაერიაო. რას ნიშნავს ბატონო დავით ეს უთიფარი განცხადება ყოველ? ეს არის ყოველად მიუღებელი განცხადება არის და მე მგონია, რომ ორწინადადებაში ვიტყვი მხოლოდ რა, იმიტომ რომ ვიცნობ მურმას მრავალი ათეული წელია და მე ურჩევ მას, რომ ამ განცხადების საპასუხოდ რაც შეიძლება სწრაფად ბოდიში მოუხადოს გირგვლიანის ოჯახს, ბატონ გურამს, გირგვლიანს პირადად და ქართულ საზოგადოებას. ეს განცხადება არის აბსოლუტურად შეურაცხყოფელი და აბსოლუტურად მიუღებელი არის ჩემთვის რა. ეს არის ამაზე მეტის თქმა აბსოლუტურად წარმოუდგენელი. ბატონო დებო, თქვენას მე ცვიცნობ, ეხა ახლოს არ ვიცნობ მურმანს, მაგრამ აი მით უმეტეს საჯარო პირის და პოლიტიკაში ყოფნის პრეტენზია გააჩნია. რა მოტივით, ეხლა ფიქრობდი ეს რომ გავიგონე, რა მოტივით შეიძლება პოლიტიკის მოსურნე ადამიანმა ასეთი რამე ასეთი ხარაგირი ჩაიტარო, ასეთი თვითკვლელობა გავაცხადო? იმიტომ რომ თუ საზოგადოება ნორმალურია, არ შეიძლება ასეთი განცხადება, მეც რო გავაკეთო ასეთი განცხადება, ერთმა დაგიფაროს. არასდროს არ უნდა მომისმინოს. კიდე გეუბნებით, საჯარო პირის ყოველი სიტყვა არის, ესე იგი, მისი პირადი პასუხის გებლობა. გამიგეთ რა, მე როცა ვლაპარაკობ, მე შეიძლება შეცდომა დავუშვა, მაგრამ შემიძლია იმის ანალიზი დავუშვი თუ არა შეცდომა, თუ მეტყვით, მაგრამ გავაკეთო ისეთი რამე, რომელსაც შეიძლება შენი აი ჯვარი უნდა დაგისვან, აი ეს დონეა, ეს განცხადება, იმიტომ რომ ეს არის, კიდე გეუბნები, ეს არის ცოდვა. სხვა ტერმინოლოგია რო გამოვიყენო, ეს არის ცოდვა ჩადენილი მოკლული ახალგაზრდის მიმართ რა. მოკლე შეფასებები მე რა თქმა უნდა ბატონო. რა თქმა უნდა ეს არის მკვლელობა, მაგრამ გავიხსენოთ ბადრი პატარკაშვილის განცხადება, ინტერვიუ რომელიც დაიბეჭდა რუსულად და სვაგანას დაიბეჭდა, სას პატარკაშვილმას გადასცა იმ ვიდეოთვალების ინფორმაცია, ჩანაწერები, საიდანაც გააქრეს. ამოსავალი ეს იყო, როგორ მიდის მანქანები, მიდიან სად მიდიან და ასე შემდეგ. ამით დაიწყო ყველა. კი, ბადრისთან ჭიდაობა მაგის შემდეგ დაიწყო. პატარკაშვილმა თქვა, მე არამს და არამს არ ვაცხადებ იმას, რომ გირგვლიანი სანდრო აი ესე იარაღით მოკლეს, ხომ? მაგრამ მამაკაცის ცხოვრებაში შეიძლება დადგეს მომენტი, როცა კაცს ურჩევნია უფსკროლში გადახტეს, ვიდრე აიტანოს ის ძალადობა და ის დამცირება და ძალადობა, რომელსაც უპირებენ. აი ვინმე სახსოვს, რომ მეორე ადამიანი გერგლიანის სამხანაგი, რომელიც იქ იყო, კი ბატონო, ბუხაიძე, მიადგა, ბუხაიძე მიადგა ჯიხურს, საკმაოდ შორს ყოფ ჯიხურს, სრულიად შეშველი თვარშლის პაპატიად ნიღბავს ყინვაში და თოლში. მე მახსოვს, ჩვენ დავწერეთ მეთქი ეს ყველაფერი, ეს ყველაფერი ჯორჯიან ტაიმში. ეს ასამართლოზე ითქვა. რატომ მოხდა ეს? რატომ მოხდა, რომ გირგლიანი წელზევით შეშველია? იმ ფოტოზე ცნობილს მე იქ მივედი, მე იქ ჩავედი, მე ვნახე იქ, მე ვიცი ეს ადგილი, ისე ასა ოქროყანაში მიწევდა სიარული. რა მოხდა იქ, ხო? ვიცით რაც მოხდა. მოხდა ის, რომ ესე იგი გერგლიანმა რაღაც მომენტში დაარტყა ერთეც, ისე ძლიერად დაარტყა, ჩააწვენა იმ ნამქერში, გაექცა და გაუჩინარდა. ბოლომდე ვაშკაცად დარჩა რა. კი, ვაშკაცად დარჩა. და უბრალოდ მურმანის არეპატიება. ეს არის მკვლელობა. მე ურჩევ ბოდიში მოიყადოს რომ. სოფიოში ნებისმიერ
სასამართლოში ეს არის მკვლელობა, იმიტომ რომ თუ ადამიანს რაღაცა ძალდობას ოპირებ, ისეს რომ ურჩევნია გადახდეს ფანჯიდან, თქვა მეათე სართულიდან მკვლელი ის ადამიანია, ვინც ამ ძალდობას ოპირებს და თან ეუბნება, რომ ეხლა ამას გიზამ ყველაფერს. კი. და პისტოლეტზე რო უჭერავს ხელი. გესმით? ეხლა ისმენენ ისინი, ვინც ამ საქმეში ჩართული იყვნენ და ასე გიციან რომ მე ვიცი როგორც იყო ყველაფერი, ხო? აი ეს არის ეს არის ის რაც მოხდა. რა თქმა უნდა ეს განსხვავება, მაგრამ მე არ ვიცნობ ამ ადამიანს, მაგრამ ყოველთვის აგვიქვამდი როგორც მაპატიათ მარგინალს. აი ეს ოცნაურ ადამიანს, რომელსაც ისეთი განსხვავება გააკეთე, რომ მე შოკში ჩავარდი, უბრალოდ გავიგე. ეხლა თან დავამატოთ პირველი წყარო ქონდა ინფორმაცია ირინა ენუქიძე მოგვიყვა იმ შეყვარებულთან ერთად, რომელიც გამოც მიაკითხა შარდენის ბარში სანდრო ის გოგოციკი იყო. და ბუხაიძეს წარმომადგენელიც იქ იყო და მოგვიყვა ყველაფერი დაწერილებით. მაია მარგველანი არის ჟურნალისტი, რომელიც მათ ეს დაწერა, რა თქმა უნდა, აი ირინა მოუყვა ყველაფერი დაწერილებით და შოკში ჩავარდი ეს რომ წავიკითხე. ეხლა ნახეთ, ამის შემდეგ ევროგაერთიანების ექსპერტები ჩამოდიან საქართველოს თავრობის მოწვევით, სწავლობენ შენაგან სამინისტროს არაჩეული რეფორმას, მე ვხდები მათ რაღაც მომენტში და მეუბნებიან ჩვენ ვაღიარებ და ხელს ვაწერთ, რომ თქვენი საპატრულო პოლიცია უკეთესია ვიდრე არამარტო ბალტიის ქვეყნების, რომლებიც მაშინ უკვე ნატოს წევრი ქვეყნები იყვნენ და ევროკავშირის წევრები. არამედ აღმოსავლეთ ევროპის არაერთ პოლიციას. ფაქტია, საპატრულო პოლიცია თავის ოფიციალურ მოქმედებაში. მაგრამ თქვენ სამინისტროში რეფორმები არ დაწყებულა საერთოდ? ხო საინტერესოა. რეფორმებია, ხო? ესე არის. რაში ამიქიაშულმა შემდეგ სიუჟეტი გააკეთა, სადაც ეს ცხოვლად აღწერა და ტელეკომპანია იმედმა ბადრიმ რაც კადრები მიცა და შემდეგ და ფაქტიურად სანდრო გვირგვლიანმა მოახდინა სააკაშვილის რეჟიმის ლიკვიდაცია. მოდი სახელები და რა თქმა უნდა. ბიძინა ივანიშვილმა წერტილი დაუსვა ამას. თორე აქელე რო დაიწყო ეს უზარმაზარი მოძრაობა. სანდრო ბუტარობაქიძე, სანდრო ბუტარობაქიძე, ბაზაგაშვილი, ყველა ეს ხალხი ჟბატონო, გამწევლიძე, ჟვანიას გუნდის, მათ შორის ჟვანიას გუნდის სრულიად სამარცხვინო წევრები. ისინიც კი ერთმანეთში ლაპარაკობდნენ ისი მოწმება, რომ ეხლა ზორაბი რო ცოცხალი იყოს, ხო გადადგებოდა პრემიერობიდან, ყველანი გვერდში დაუდგებოდით და ამ სააკაშვილს მოუღებდით ბოლოს. და დღეს დაძლევენ ფეხებში. დღეს ფეხებში. ფეხებში დაძლევენ იმას, სააკაშვილს დღეს არ ცხვენიათ, არ მორალისტობენ იმიდან რა. ასე იყო მაშინ. მაგრამ რა თქოს ამ ექსპერტებმა, იცით? მე კი ვხდები რას გულისხმობთ იმაში, რომ რეფორმა არ დაწყებულა, მაგრამ მაინც მითხარით თქვენი შეფასება. გეტყვით? როდესაც შინაგან საქმეთა სამინისტროში რეფორმა ტარდება და ტარდება ეფექტიანად და გადის ბოლოში, მაშინ უკვე მინისტრის ცოლს თრავს. არ შეუძლია დაადოს ვინმე თითი და უთხრას სამინისტროს თანამშრომლებს, ეხლა ეს დასაჯეთ. ეს პირველად კი არ გააკეთა ამ ქალმა. და არც ბოლო იყარიყო ისე ეს მოქმედება, ხო? ან და ეს რო გააკეთოს მინისტრის თალმა ცოლმა, ამას მოყვება არა ბძანების შესრულება მისი. არა მინისტრის გადადგომა. აი თქვენ დამასწრეთ. ამას მოყვე მინისტრი და აი ეს არის რეფორმა. თქვენთან ეს არის ერთი კაცის დუქანი. ერთი one man's shop. ესე თქვენ. რასაც ეს ერთი ადამიანი იტყვის, ის სრულდება. და რო ამბობდა თქვა, ეხლა ცინდელიანი მოსაკლავია არ კლავდნენ? კი ბატონო. ან როინ შავაძე მოსაკლავია. ვინც დასაჭერი იყო რა არიჭერდნენ? კი. ან სხვები. ადამიანი რო სახლიდან გამოვიდო და არ იცოდა დაბრუნდებოდა თუ არა სახში. და ციხეში არ შეხვდებოდა, ან კაფეზეში, ან ცხვირფეს არ დაამტრებდნენ თავზე. რა არის ხო ეგრე? ტელეფონებს არ შლიდით და ისე არ ლაპარაკობდით ერთმანეთთან. ეხლა ეს დროა ვინმეს დაავიწყდა სკლეროზი აქვს, ლობოტომია გაუკეთეს ამ ხალხს, არავის არ ახსოვს ეს ყველაფერი? ყველას ყველაფერი ახსოვს. აი ეხლა ერთი თხოვნა წინადადება მაქვს. სანამ დავასრულებთ, მე მინდა მოგიყვეთ. როცა ეხლა ან ბოლოში თუ მომცებს სიტყვას, აი გაძლევთ უკვე სიტყვას, ორი წუთი დაგვწოდა ხო? აქ გაშერდა მერაბ კოსტავას სახელი და გვარი. გესმით? არავინ არ ამბობს, რომ ეს იყო რაღაცა ესეთი პროფესიონალი პოლიტიკოსი, ძლიერ ასე. ამას და თქვა. ეს ეპიზოდი ეროვნული გმირი იყო. სერგეი კოვალევმა, სერგეი ადამიზე კოვალევმა, რომელიც ხო ლეგენდარული დისიდენტი და სოროციხეები გამოიარა, ერთხელ რო ვერ გატეხეს და მე ომბუდსმანიც რო იყო ელცინის დროს. ბატონო, მახსოვს. ესე. ამ ადამიანმა, რომელსაც კარგად ვიცნობდი, მომიყვა ერთხელ სტრასბურგში. მერაბ კოსტავა თქვა. ეს იყო საბჭოთა გულაგის ბოლო რაინდი და გმირი. როგორ მეთქი? ეპიზოდს მოგიყვები თორე 100 ეპიზოდი არაერთი იყო. ლაგერში ვართ ერთად
და ზედამხედველმა დიდი ეს დიდი გასაღებები რომ არის ციხეებში ხო ის ძველებური და ძალიან დიდი. აი ამით გაუხეთქა თავი მერაბს. სისხლის ესე იგი გუბე დადგას დიოდა ეს სისხლი როგორც იქნას შეოხვიას და ჩააგდეს კარცერში. სამწყობოში კი არ წაიყვანეს. აი ეს სისხლი დაკარგული ადამიანი შეხვეული ამ დინტებით ჩააგდეს კარცერში სადაც ტემპერატურა როგორი იქნებოდა იქ ციმბირში. ახლობით წარმოდგენა მაქვს. აქ როგორი ტემპერატურაა? აქ აურ კარცეში და იქ რა იქნებოდა ყოწარმობილი. ეხლა ჩვენ ყველანი რა დღეში ვართ რომ მერაბს ასე მოექცენთ ან სრულიად ესე იგი ჯერ რაღაც აკადრამ ზედამხედველ ამან გასცა პასუხი კაცრა და მაშინ ამან დაიღო და თავში ჩაარტყა. იქედან მოდის მერაბის წერილი. რომ ყველას გთხოვთ, ყველას ჩვენ აქ წერს პატიმრებს რომ ეს არ უნდა გაიგოს ციხის ადმინისტრაციამ. თორე ესენიო იმ ზედამხედველს დაჟჯიანა. დაჟჯიდნენ. გარკული წესრი კი იყო იმ საბჭოთ იმაში და დაჟჯიდნენ. აი ამისათვის ეს კი არ გაიგოს ადმინისტრაციამ, არ გასცეთ, რომ ასე მომექცაო. მე რო გამოვალ კარცერიდან, მე მას თვითონ როგორც კაცი კაცისა დაველაპარაკები. აი ამას თქვა კოვალიოვმა. იმ წლებში უკვე არავინ არ აკეთებდა ამ თერი გულაგის სივრცეში მერაბის გარდა. ეს იყო ბოლრაინი. ეხლა ვინც ამის შემდეგ და ეხლა ვისაც ახსოვს კოსტავა, ასეთი როგორიც იყო ისეთი, ხო? ვინც აკაშვილს შეადარებს ეს უკაცრავად, რა ვიცი. აი რა უნდა თქვა? ეს უდიდესი მკრეხელობაა. კი, უდიდესი მკრეხელობაა. ამას დიდი მკრეხელობა არ არის. ეს დავწერე. რომ მერაბ კოსტავა, რომელიც არის. ეხლა სერიოზულად არც არ ამღებული. გასაგებია, მაგრამ ქართული გაუტეხელის სულის რაინდი და მთელი ესე სერიოზულობის ბოლოს და ფაქტიურად რა ვიცი სიმბოლო ქართველობის, ვაჟკაცობის, შემართების, ეროვნული მოძრაობის ხატი და დროშა შეადარო ადამიანს, რომელმაც ქვეყანას დედაუტირა, რასაც ქვია 360000 კაცი დაიჭირა, ქონებები წაართვა, დახოცა ხალხი ქუჩაში. ბაზებია ქვეყნის ბაზები მოგიყვანა აგერ რუსების ბაზები რომელიც გაიყვანა შევარნაძის დროს შევარნაძემ გაიყვანა ამ ადამიანმა მოიყვანა და ისე რუსული ბაზები დატოვა ახალგორიაჩუკა კოდორიაჩუკა და აფხაზეთის და ცხინვალის დამოუკიდებლობაზე ხელი მოაწერინა და 1000 უბედურება დაატრიალა გარეჯი გაყიდა 13 გაყიდა რა ვიცი რა უბედურება არ დაატრიალა 13 მილიარდი დოლარი აკიდა ვალი სახელმწიფო ქრიან საიდუმლო ეს კაცი რომელი უნდა შეადარო მე ცოტა ნახევარი მათ ჯიბეებშია. კი. როგორ უნდა შეადარო? აბა. აბა. ნუ არ ვიცი, ძვირფასოთელი მაყურებლებო, აი ამ საინტერესო დებატებში და საუბრებში დასრულდა ჩვენი გადაცემა სამწუხაროდ. სამწუხაროდ, იმიტომ რომ ბევრი დაგვრჩა საქმეები, მაგრამ ხვალე გეტყვით ამას, ხვალე რა თქმა უნდა ჩემი დღეა და ისევ დაგიბრუნდებით. ჩვენ კი შეგახსენებთ, რომ ვართ Georgian Times-ი, არავის ტელევიზია, ვართ დამოუკიდებელი ტელევიზია. დამოუკიდებელი მედია პლატფორმა ვაკეთებთ იმას რაც ვიცით, იმიტომ რომ ჩვენ თქვენთვის ვმუშაობთ და საქართველოს სიყვარულით, მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს სიყვარულით, გემშვიდობებით კიდევაც და გესალმებით კიდევაც ყოველთვის. მადლობა იმისთვის, რომ ჩვენთან იყავით. მადლობა. მადლობა.